Ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ ახლა რუსთაველის გამზირს. პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიას სრულად პოლიციას აქვს დაკავებული. Როგორც ახლა კადრში ცხედავთ, საპოლიციო ძალებმა დაიწყეს გადაადგილება. ნათია მღებრიშვილი უნდა ჩაგვერთოს ახლა პირდაპირ ეთერში. ნათია, რა ხდება ადგილზე, რამ გამოიწვია საპოლიციო ძალების გადაადგილება? Რამდენიმე წუთის წინ სამართალდამცველებმა მიიღეს მითითება, რომ დაეხიათ 20 მოშორებით იმ ადგილიდან, სადაც რამდენიმე საათის განმავლობაში იდგნენ. ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია, სად განლაგდებიან სამართალდამცველები. ერთ მხარეს იმყოფებიან პოლიციის თანამშრომლები, ხოლო მეორე მხარეს კი აქციის მონაწილები. მათ წინ დგანან პოლიტიკოსები, რომლებსაც ჩვენ ვესაუბრეთ. აი, თავდაპირველად გეტყვით ადგილზე ვითარებას, რაც ხდება. როგორც თქვენ ხედავთ კადრში, ცენტრალური კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებმა დატოვეს უკვე ეს ტერიტორია. აქციის მონაწილებიც დაიძინეს საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიისკენ. თუმცა მანამდე დაახლოებით 9:30 საათის წინ ტერიტორია დატოვეს შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალურმა ავტომობილებმა, განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლებმა და ადგილზე მხოლოდ ცენტრალური კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლები და საპატრულო ეკიპაჟები იდგნენ. აქეთ ჩვენ ხედავთ მსვლელობას აქციის მონაწილეების. მათთან ერთად იმყოფებიან ასევე პოლიტიკური ლიდერები. ჩვენ ვისაუბრეთ რამდენიმე მათგანს გეგმასთან დაკავშირებით. როგორც ისინი ამბობენ, ეხლა მთავარია მოხდეს საერთო გეგმის შემუშავება და ამას უახლოეს მომავალში გააჟღერებენ. რაც შეეხება დღევანდელ გეგმებს, ამბობენ, რომ დღეს 7 საათზე აქცია დაანონსებული და უფრო კონკრეტულად გეგმებთან დაკავშირებით აპირებენ, რომ აქციის მონაწილეებთან ერთად ისაუბრონ მაშინ, როდესაც ჩატარდება ეს აქცია. გეგმა არის, რომ პროტესტი გრძელდება, მშვიდობიანი, და აი ამ ძალადობას ჩვენ მშვიდობიანად უნდა უპასუხოთ. აბსოლუტური დიდი მორალური უპირატესობა არის ხალხის მხარეს, იმიტომ რომ ხედავთ კანონგარეშე ქმედებას. დანარჩენი აუცილებლად უნდა ჩამოვაყალიბოთ ოპოზიციის საერთო სამოქმედო გეგმა. მე ვფიქრობ, რომ უნდა დიდი გაერთიანება გავაკეთოთ. ველოდებით მეტ ხალხს და აქაურ და არ შეწყდება აქცია. ჩვენის მიუხედავად ხედავთ, რომ ხალხი მეტი და მეტი მოდის. ჩვენი გეგმა არის პროტესტი ბოლომდე. ხედავთ უკვე სპეცოპერაციას, რომელმაც შეცვალა კონსტიტუციური, ფაქტობრივად წესრიგი ჩვენ ქვეყანაში, შეცვალა ჩვენი საგარეო პოლიტიკური კურსი. თუმცა მნიშვნელოვანია და მთავარი, რომ არც ქართული ხალხი, არც საერთაშორისო საზოგადოება არაპირებს უკან დახევას. ბრძოლა იქნება ბოლომდე. ჩვენ ასე ვითგებით, არ დავიღლებთ გაყრიან დაუბრუნდებით, გაყრიან დაუბრუნდებით, იმიტომ რომ არ გვაქვს უფლება, რომ ეს ახალგაზრდები მარტო დავტოვოთ. პრეზიდენტი გამოიყენებს ვეტოს და აქვს შანსი, რომ პრეზიდენტის ვეტო გაიზიარო. ეს არის მათთვის ბოლო შანსი, ჩემი აზრით. სხვა მეტი, როდესაც მიდიხარ შენი მოქალაქეების წინააღმდეგ, როდესაც მიდიხარ შენი პარტნიორების წინააღმდეგ, ამას ქვია ერთადერთი სახელი ღალატი. და დღეს ეს გააფორმეთ მან მესამეჯერ და იმედია ოდესმე გონს მოეგებიან. აქციის მონაწილეები ჯერჯერობით დაშლას არაპირებენ, ემზადებიან 7 საათზე დაანონსებული აქციისთვის. როგორც თქვენ ხედავთ კადრში, აქციის მონაწილეებმა თითქმის დაიკავეს უკვე პარლამენტის წინა ნაწილი. სამართალდამცველებმა კი მიიღეს რამდენიმე წუთის წინ მითითება და სავარაუდოდ ისინი უბრუნდებიან დისლოკაციის ადგილს. მადლობა. ნათია მღებრიშვილი საუბრობდა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიიდან, როგორც მისგან მოისმინეთ საპოლიციო ძალებმა უკან დაიხიეს და დაუბრუნდნენ დისლოკაციის ადგილს. ჩვენ ახლა კადრში ვხედავთ, რომ აქციის მონაწილეები უკვე არიან. პარლამენტის წინ ყოველ შემთხვევაში ტერიტორია არის სრულად გათავისუფლებული საპოლიციო უწყების თანამშრომლების მხრიდან. განვაგრძობთ გამოშვებას. პარტია ნელოს ლიდერი მამუკა ხაზარაძე ეროვნული წინააღმდეგობის ევროპული პლატფორმის შექმნის ინიციატივით გამოდის. მისი თქმით, ამ პროცესში უმნიშვნელოვანესია პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილთან მჭიდრო კოორდინაცია. განცხადება მამუკა ხაზარაძემ საგანგებო ბრიფინგზე გააკეთა. ერთობლივი ძალები უნდა შეიქმნას ეროვნული წინააღმდეგობის ევროპული პლატფორმა და ამ პროცესში უმნიშვნელოვანესად მიგვაჩნია პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილთან მჭიდრო კოორდინაცია. ჩვენ ლელო მზად ვართ, პირველი ნაბიჯი გადავდგათ. ვაცხადებთ მორატორიუმს და მოუწოდებთ ყველა ოპოზიციურ პარტიას ურთიერთ თავდაუსხმელობისკენ. ჩვენი დებატები უნდა ემსახურებოდეს მხოლოდ ოცნების დემონტაჟს. ლელო მზად არის დაიწყოს დიალოგი ყველა
ძალასთან, რომელიც ზადარის ალტერნატიული პლატფორმის ფორმირებაში მონაწილეობა მიიღოს და ყველაფერს გავაკეთებთ ამ პროცესის შესაქმნელად. საქართველოს უნივერსიტეტების ნაწილმა ერთობლივი განცხადება გავრცელა წერილი, რომელსაც ხელს 38 სასწავლებელი აწერს ლექტორების მუდმივ მოქმედი კონფერენციის წევრების სახელით გამოქვეყნდა. ტექსტში უკითხულობთ, რომ ნებისმიერი პოლიტიკური პროცესი აკადემიური სივრცის მიღმა უნდა დარჩეს და არ უნდა აისახოს უნივერსიტეტების ფუნქციონირებაზე, არ უნდა მოხდეს სტუდენტთა ინტერესების და სასწავლო პროცესის დაზიანება. ამავე განცხადებაში წერია, რომ მიუღებელია, როდესაც აკადემიური პერსონალი, ზოგიერთი წარმომადგენელი უარს აცხადებს საკუთარი მოვალეობის შესრულებაზე. მიუღებელია, რომ აკადემიური პერსონალის ზოგიერთი წარმომადგენელი უარს აცხადებს საკუთარი მოვალეობის შესრულებაზე. ამით ხელი ეშლება სასწავლო პროცესის წარმართვას, ეს არღვევს სტუდენტის კონსტიტუციურ უფლებას. აღსანიშნავია, რომ მიუხედავად განვითარებული მოვლენებისა, უნივერსიტეტებში სასწავლო პროცესი გრძელდება. ამასთან აკადემიური პერსონალის ლექციებზე გამოუცხადებლობა წარმოადგენს არამხოლოდ მათთვის კანონმდებლობითა და უნივერსიტეტებთან დადებული შრომითი ხელშეკრულების დაკისრებული ვალდებულების დარღვევას, არამედ უშუალოდ აზარალებს იმ სტუდენტთა ინტერესებს, რომლებიც დღეს ესწრებიან სალექციო კურსებს. ლექტორთა მიერ სასწავლო პროცესის შეფერხება ხელს უშლის უმაღლესი განათლების მიზნების რეალიზებას და საგანმანათლებლო პროგრამებით გათვალისწინებული სწავლის შედეგების მიღწევას. ეს ყველაფერი კი უარყოფითად აისახება ხარისხის უზრუნველყოფის ეროვნული და ევროპული სტანდარტების შესრულებაზე. თითოეული უნივერსიტეტის მისი პროფესორ-მასწავლებლის ვალდებულებაა უზრუნველყოს სტუდენტებისთვის სასწავლო პროცესის უწყვეტი წარმართვა და საუნივერსიტეტო სივრცეში პოლიტიკისგან თავისუფალი ჯანსაღი და აკადემიური საგანმანათლებლო გარემოს შექმნა. თუ კი ჩვენი განზრახვაა უკეთესი საქართველო, ამის მიღწევის ერთადერთი და საუკეთესო საშუალებაა ხარისხიანი განათლების მიღება. აქვე აღვნიშნავთ, რომ ჩვენთვის მიუღებელია უნივერსიტეტების სახელით გარკვეული ჯგუფების მიერ პოლიტიკური განცხადებების გაკეთება. თითოეული ჩვენგანის ვალია ერთად უზრუნველყოთ ჩვენი სტუდენტებისთვის შესაბამისი საგანმანათლებლო გარემო, რაც დღეს საქართველოს ევროინტეგრაციისკენ მიმავალ გზაზე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ჩვენ დავაფიქსირეთ ჩვენი პოზიცია ისევ და ისევ ჩვენი სტუდენტების ინტერესებიდან გამომდინარე მიგვაჩნია, რომ დაუშვებელია უნივერსიტეტებში სასწავლო პროცესის შეფერხება. ამე თუ უნივერსიტეტი უპირველესად არის საგანმანათლებლო და აკადემიური სივრცე. უნივერსიტეტი ძალიანად პოლიტიკური შემადგენელი ნაწილია თავისი ცხოვრების სარსით, მაგრამ ის არ შეიძლება იყოს პოლიტიკური სარბიელი სხვადასხვა პარტიებისა. ძალას მნიშვნელობა არ აქვს, რომელი პარტია იქნება ეს. ჩვენ უნივერსიტეტების რექტორებმა საქართველოში, მე როგორც რექტორთა კონფერენციის მოკვედი კონფერენციის თავმჯდომარე, გადავწყვიტეთ, რომ შევკრებილიყავით, რომ გაგვიანელიზებინა ის შექმნილი მდგომარეობა, რომელიც ჩვენს ქვეყანაშია დღეს. საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში, ასევე ყველა გუშინ ხელმოწერილ უნივერსიტეტებში, თქვენ შეგიძლია ნახოთ, ყველა უნივერსიტეტში გრძელდება სასწავლო და სამეცნიერო კვლევების საქმიანობა. ათე თურნავამ ლაშახუსიშვილთან ერთად ბრიუსელში ევროკავშირის ეკონომიკურ და ფინანსურ დიალოგში მიიღო მონაწილეობა და საბჭომ დაამტკიცა ერთობლივი დასკვნა, რომელშიც ასახულია დიალოგის მონაწილე ქვეყნების, მათ შორის საქართველოს, ეფექტიანი მონეტარული პოლიტიკის მიღწევა. საქართველომ როგორც კანდიდატმა ქვეყანამ დიალოგში წელს პირველად მიიღო მონაწილეობა. ვისაუბრეთ ქვეყნის ეკონომიკური მიმართულებით განხორციელებულ რეფორმებს და მიღწეულ შედეგებზე. საქართველო გამორჩეული არამხოლოდ რეგიონში, არამედ ევროკავშირის წევრ ქვეყნებშიც ეკონომიკური ზრდის მაღალი დონით, ასევე საბიუჯეტო დეფიციტის და ვალის შემცირების მიმართულებით ერთ-ერთი მოწინავე, ასე ვთქვათ, პოზიცია და უჭირავს ამ მიმართულებით ქვეყანაში განხორციელებულმა რეფორმებმა, როგორც მაკროეკონომიკური სტაბილურობის მიმართულებით, ასევე სტრუქტურული რეფორმების მიმართულებით მაღალი შეფასება დაიმსახურა. ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა ჩვენს შორის არსებული დიალოგის ფარგლებში გაგვეზიარებინა ეკონომიკური პოლიტიკის მიღწევები, ეკონომიკური მაკროეკონომიკური სტაბილურობის თვალსაზრისით არსებული მიღწევები, ასევე რა თქმა უნდა ფინანსური სექტორის სტაბილურობაზე ვისაუბრეთ, დაბალ ინფლაციაზე ვისაუბრეთ და ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის დიალოგი, რომელიც მიმდინარეობს მთავრობის მიერ 24 წლის დასაწყისში წარდგენილი რეფორმების გეგმის ფარგლებში, რომელიც მიზნად ისახავს ჩვენს დაახლოებას და საბოლოო ჯამში წევრობას ევროკავშირში.
Դատքեն ախլա կադրշի խետավ, ծապոլիցիո ձալաբիս գադատ գիլաբաս, չույն ախլա կադրշի վադյունում թտավ որս ծխրա ապրելիս կուչաս, սալաց արիս պիրդապիրի չարտվա։ Հոգործ ծնոբիլի արիս, ամրդալ դամությալաբ Ակցիս մոնածիլայբիս մխրիդան արիս աղտգենիլի, շեսաբամիսար սապոլիցիո ձալաբի դավրունդն են տավդապիրլալ պոզիցիս, դստորետ ամասվադ է ունեպ թտուալ ուշչույն ախլա, ակցիս մոնածիլայբ Հավդապիրոլով պարլամետի շենովիս ինի մարդաբոդա սապրոտեստու ակցիակ արիք ունեն, սապոլիսիո դանակոպեմի, սականում դվլու որգանը շեսեսլոթան մուծգովվելի ոջեպիրի, սայդենեց ռամդենի մետ հանամշրոմելի գամովիտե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 տ Դախլովի ծատ նախևրիս կան մալմոբաշի, սապոլիցիո ձալեպս կոնդը դակալբուրի պարլամետիս մինդեբարի տերիտորիա սրուլա, դակցիս մոնածիլայ է բիղմեն պարլամետիս դա կաշվետիս եկլեսիաս շորիս, իրվելիս կոնիս դա կաշվետիս եկլեսիաս շորիս տերիտորիազ է, թումցա այր ամդեր մեծ ուտիս ծեն ուկ է տերիտորի արիս կատավիս ուպլեգումի, ռոգործ սոգիլի աղտգելիլի արիս իշջորբիրի ռոմելից իղո մորգովուլի շեսաբանությած Պոլիցիա դավուբրունդա դիսլոկացիս ադգիլս դա կլավ պարլամենտիս շենովիս ծինա տերիտորիաս դավուբրունդն են ակտիվիստեպիտ, կեն սավուբրովդի ծինա պիրովևս է պոլիցիս դանեխոպևիս կամոսուլիս, ակ աղսանիշնավի արդովրիվատ նիշնավ սիմացրոմ իզգուտեպա ուկե պարլամենչի շեսլա, ամ էտապի դան ուկե ժուրնալիստեպսած դատ ովին է սականում դեպլու որգանու, այյ ամ պրոցեսիս պարալել ուրադ, դա իմ ինցիդենտ է բիս պոնձե, ռո ռածխտեպո դա ուշուալոտ պարլամենտիս գարեց ինա շեսասխոլթան, դա իծ խոպոլիցիս կադա ադգիլեպա, դա ախլովիտ օրի սահատիս գան մոլովաշի մատ սրուլադ այդույս ես պարլամենտիս ծին տերիտորիա, ադրիս տերիտորիամ դե, դա իխոշ եմ դեկ պրոցեսիր, ոմեսաց ադեմնեմ դիտվալցրոմ, պոլիցիա իտգա էրտ խազատ, արգոպիլ ամդրոյս գարմալովաշի ինցիդենտ էբի ուգուլիս մոբ շեխլաշ եմ ոխլաս, ան նիտեպիս չիտածիս կուչիս դա չիչինածիս կուչիս գավլիտ ուկանը տերիտորիազ են, ացելի ալբաց կուավ դաբրունդա պարլամենտիս շիտա էզոշի, դա կախվանիլի արիս ասև է սպեծիալ ուրի տեկնիկաց ծղիշավիս մանքանեպի դա սխա մանքանեպի ամ դա
აი ამის შემდეგ უკვე როგორც გითხარით დაუბრუნდნენ აქციის მონაწილეები კვლავ იმ სივრცეს, არ არის გამორიცხული რომ კვლავ გააქტიურდეს ტრიბუნაც და მოვისმინოთ აქ მიმართვებით სიტყვით გამოსვლებით. აქ არიან პოლიტიკოსებიც, მთელ ამ პროცესს არაერთი მათგანი ადევნებდა თვალს და იმყოფებოდნენ აი ხაზთან, სადაც განლაგდა პოლიცია და მეორე მხარეს აქტივისტები. ჩვენ რამდენიმე მათგანს ვესაუბრეთ, ბუნებრივია მათ თხოვეთ, როგორც დამდგარის შედეგის კანონის მესამე მოსმენით დამტკიცების თვალსაზრისით შეფასება, ასევე მიმდინარე პროტესტის და სამომავლო პოლიტიკური გეგმების შესახებაც ჰქონდა საუბარი. მათ შორის ვესაუბრეთ თინა ბოკუჩავას, ასევე საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი იყო ჩვენი რესპონდენტი. ისინი ამბობენ, რომ ახლა არის მნიშვნელოვანი ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრის ახალი ფორმირება. ისინი საუბრობენ გაერთიანების აუცილებლობაზე, ფიქრობენ, რომ ეს არის სწორედ საზოგადოების იმ ნაწილის დაკვეთა, რომელიც აქტიურად აპროტესტებს აი ამ ბოლოდროინდელ პოლიტიკურ პროცესებს. გარდა ამისა, იყო ასეთი განცხადებებიც, რომ დაუშვებელი არის პროვოკაცია, დაუშვებელი არის ის, რომ აქტივისტები შევიდნენ ძალადობრივ პროცესებში და ამის გამოწვევა არსებობს პოლიტიკოსების შეფასებით. მათი ერთ-ერთი მთავარი მოწოდება არის, რომ პროტესტი უნდა გაგრძელდეს მშვიდობიანად და ამ ყველაფრის პარალელურად უნდა მოხდეს ახალი პოლიტიკური ფორმირება ახალი გაერთიანების სახით. როდესაც მე როგორც ერთი რიგითი წევრი ამ საერთო ეროვნული პროტესტისა, რომელსაც ხედავ ჩვენ, ყველა საუბრობს ერთობის მნიშვნელობაზე პოლიტიკურ სპექტში, ოპოზიციურ სპექტში და ჩვენი ვალია, რომ ამ საზოგადოებრივ დაკვეთას უპასუხოთ. ეხა ისე კარგად მიყავს საზოგადოება, საზოგადოებრივი პროტესტია, ესე კარგად მიდის, აქ ეხლა ეს საჭიროება ნაკლებია. თავარი არის ძალადობას არა, მოლაპარაკებას არა და გავაგზელოთ ესე მშვიდობიანად და მივიდეთ არჩევნებამდე. გათავისუფლებული არის როგორც რუსთაველის გამზირი, ასევე თუ არ ცდები გვექნება ახლა შესაძლებლობა რომ ეთერში გაჩვენოთ ჭიჭინაძის ქუჩაც. აქაც ხედავთ აქტივისტების გადაადგილებას. ეს ნიშნავს, რომ სრულად გაყვანილი არის საპოლიციო ძალები და ახლა აქციის მონაწილეებს აქვთ შესაძლებლობა, რომ შეუზღუდავად იგივე ფორმატში, როგორც მიმდინარეობდა პროტესტი, გაგრძელდეს აქცია. როგორც თქვით, აქ განთავსებულია სცენაც და ტრიბუნაც და მანამდე, ვიდრე ეს ინციდენტები მოხდებოდა, ვიდრე გამოვიდოდა სპეცრაზმი და სხვა დანაყოფები და გადაწევდნენ აქციის მონაწილეებს, მანამდე იყო კიდევაც სიტყვით გამოსვლები. სწორედ ამ ტრიბუნიდან შეიტყვეს აქციის მონაწილეებმა კანონის მესამე მოსმენით დამტკიცებასთან დაკავშირებით, რასაც მოყვა მათ შორის დეპუტატების სახელების და გვარების გამოცხადება ტრიბუნიდან, ვინც მხარი დაუჭირა ამ კანონპროექტის მიღებას. დიდი ალბათობით ახლა კვლავ გამოსვლების ფორმატში, გამოსვლების თანხლებით შესაძლოა გაგრძელდეს საპროტესტო გამოსვლა. ახლა ერთ ინციდენტს ვხედავ და მოდი მივადევნოთ ამასაც თვალი. აქ არის ბევრი საერთაშორისო მედია, დიდი ალბათობით ახლა აქ არის ერთ-ერთი რუსი ჟურნალისტი, რამდენადაც ამას პროცესი მაჩვენებს, მას აქტივისტებმა ასე შეძახილებით მოუწოდეს, რომ დაეტოვებინა ტერიტორია, იყო შეძახილები არა რუსეთს და ამ ჟურნალისტს მოუწია, რომ შეეწყვიტა მუშაობა და წასულიყო. როგორც ჩანს, რუსი ჟურნალისტების ინტერესიც არის თბილისში მიმდინარე საპროტესტო გამოსვლებთან დაკავშირებით, თუმცა ისინი არ არიან მხოლოდ აქ, არის ბევრი საერთაშორისო მედია, დასავლური მედიაც და ისინიც აქტიურად აშუქებენ პროცესებს, იმას, რაც ხდება ქუჩაში, რაც ხდება რუსთაველის გამზირზე და საკანონმდებლო ორგანოში. რუსთაველის გამზირზე კი პროტესტი გრძელდება. რთულია ვისაუბროთ გეგმაზე. აქციის მონაწილეების განცხადებები მუდმივად არის ხოლმე, რომ უწყვეტობა უნდა იყოს შენარჩუნებული და პარალელურად ვიცით, რომ სპონტანურად მიიღება ხოლმე გადაწყვეტილებები მსვლელობების და გადაადგილებების შესახებ. რთულია იმის თქმა, რამდენხანს გაგრძელდება ეს აქცია. ნახეთ ჩვენ პრეცედენტები, როდესაც აქტივისტებმა ამის გათენებაც გადაწყვიტეს და გაათენეს კიდეც ორი დღის წინ. ამჯერად ისინი კვლავ
რუსთავების გამზირზე არის, სწორედ ეს არის, ეს ზონა არის ახლა ეპიცენტრი საპროტესტო მოქმედებების. მადლობა ბექა პატურაშვილი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში კურიერის რამდენიმე გადამღების ჯგუფი მუშაობს ადგილზე, როგორც არაერთხელ უკვე ახსენა. ამჯერად ამრუკა ბუავა უნდა შემოგვერთდეს პირდაპირ ეთერში და ის გვეტყვის, რა ხდება მის გარშემო. ანუკა, შენ კონკრეტულად რა ადგილას ხარ ახლა? თამთა, ჩვენ ახლა ვიმყოფებით 9 აპრილის ქუჩაზე. აქ აქციის მონაწილეები მაშინ მოვიდნენ, როდესაც სამართალდამცველები დისლოკაციის ადგილს დაუბრუნდნენ. ისინი განთავსებული იყვნენ რუსთაველის გამზირზე, როგორც იცით, და მათ უკვე დაუბრუნდნენ ისინი დისლოკაციის ადგილს და შესაბამისად აქციის მონაწილეებმაც გადმოინაცვლეს 9 აპრილის ქუჩაზე. ჩვენ ხედავთ ახლა მათ ისმის შეძახილები აქ პერიოდულად, მათ შორის შეძახილები ისმოდა მაშინაც, როდესაც სამართალდამცველები გადაადგილდებოდნენ. თუმცა მანამდე გეტყვით იმასაც, რომ აქ ამ დროისთვის პოლიცია არ არის. აქციის მონაწილეების ნაწილი კვლავ რჩება 9 აპრილის ქუჩაზე, როგორც ხედავთ, ნაწილი რუსთაველის გამზირზე, კიდევ ერთი ნაწილი კი ჭიჭინაძის ქუჩაზე რჩებიან. შესაბამისად ისინი პერიოდულად შეძახილებით ამხნევებენ, თუ შეიძლება ასე ითქვას, ერთმანეთს და მოუწოდებენ, რომ არ დატოვონ ტერიტორია და პროტესტი გამოხატონ აქ. მანამდე მოვლენები რუსთაველის გამზირზე პერიოდულად იცვლებოდა, იყო დაძაბულობაც გამომდინარე იქიდან, რომ ერთ-ერთი აქტივისტის დაკავების შედეგად, რომელმაც წარწერები გააკეთა საკანონმდებლო ორგანოზე, იყო ხმაური და მათ შორის, როგორც მაყურებელმა იცის, მოარგვიეს რკინის ჯებირი საკანონმდებლო ორგანოს წინ განთავსებული აქციის რამდენიმე მონაწილემ, თუმცა ახლა ეს რკინის ჯებირი არის აღდგენილი, როგორც ვიცით. ასეთი არის სიტუაცია ახლა აქ 9 აპრილის ქუჩაზე. ჯერჯერობით აქციის მონაწილეები იკავებენ ამ ქუჩას და არის 7 ვითარება, შეიძლება ასე ითქვას. სპეცდანიშნულების რაზმთან დაკავშირებითაც გეტყვით ორი სიტყვით, რომ მათ ისინი დაუბრუნდნენ დისლოკაციის ადგილს მანამ, სანამ კრიმინალური პოლიცია და საპატრულო პოლიცია დაბრუნდებოდა საკუთარ ტერიტორიაზე. და შესაბამისად საპოლიციო ღონისძიებები დღეს აქ გამოყენებული არ ყოფილა. სპეცტექნიკაც, მათ შორის სპეცტექნიკამაც რუსთაველის გამზირი დატოვა. ჩვენ არ ვიცით ახლა რა გეგმა აქვთ აქციის მონაწილეებს, როგორ გაგრძელდება დღეს პროტესტი. ამასთან დაკავშირებით ჯერჯერობით ისინი არ საუბრობენ. ერთადერთი, რასაც ამბობენ და მოუწოდებენ ერთმანეთს, არის ის, რომ უნდა დარჩნენ ისინი რუსთაველის გამზირზე და გამოხატონ საკუთარი პოზიცია უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონპროექტთან დაკავშირებით, რომელიც დღეს პარლამენტმა მესამე მოსმენით სესიაზე მიიღო. ამას შეძახილებით დახვდნენ აქ დემონსტრანტები და შესაბამისად ისინი ამბობენ, რომ პროტესტი უნდა იყოს წვავე და პროტესტი უნდა გაგრძელდეს. კიდევ ერთხელ გიჩვენებთ, რა ხდება ახლა 9 აპრილის ქუჩაზე. აქციის მონაწილეების ნაწილი, მათ შორის საკანონმდებლო ორგანოს ჭიშკართან არის ახლა, როგორც ხედავთ, თუმცა ისინი პერიოდულად მოდიან აქ და ისმის შეძახილებით ხოლმე, თუმცა ტოვებენ ტერიტორიას. მათი ნაწილი კი უბრალოდ გადაადგილებისთვისაც იყენებს ამ ქუჩას. რომ შევაჯამოთ, გეტყვით იმას, რომ ახლა ვითარება არის ფაქტობრივად უცვლელი ბოლო დაახლოებით 10 წუთის განმავლობაში, მას შემდეგ, რაც სამართალდამცველები დაუბრუნდნენ დისლოკაციის ადგილს. თუმცა ვნახოთ, როგორ განვითარდება პროცესები. ამასთან დაკავშირებით ჯერჯერობით არ საუბრობენ. ანუ კაბულავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში, რომელიც 9 აპრილის ქუჩაზე იმყოფება. თქვენ პარალელურ კადრში ხედავთ პარლამენტის წინ ტერიტორიას, იმ ჯებირებს, რომლის გარღვევასაც საპოლიციო ძალების რეაქცია მოყვა. აქციის მონაწილეები კამათობენ. ეს არ არის პირველი ინციდენტი, აღსანიშნავია პროტესტის მონაწილეთა ნაწილი არ ემხრობა მსგავს ხმებებს, მათ შორის ჯებირის გარღვევას, და სწორედ ამაზე დღის პირველ ნახევარშიც მოხდა კამათი და, როგორც ჩანს, ახლაც გამოთქვეს პროტესტის მონაწილეები.
გაგრძელება განსხვავებული პოზიციები. იმის გავს ფაქტებთან დაკავშირებით, თქვენ კადრშიც ხედავთ, რომ მისჯებირი, რომელიც გაარღვიეს კანონის დამტკიცების შემდეგ, არის აღდგენილი. Parlamentis მიმდებარე ტერიტორია საპოლიციო ძალებმა გაათავისუფლეს. Თქვენ ახლა კადრში ხედავთ, რომ აქციამ გადმოინაცვლა პარლამენტის შენობის წინ, აქ დამონტაჟებულია სცენა, სადაც სავარაუდოდ რამდენიმე საათში თუ არა რამდენიმე წუთში გამოსვლებს მოვისმენთ. Სპონტანურად მიმდინარეობს პროცესი, ჯერჯერობით დღის წესრიგი არ არის ჩვენთვის ცნობილი, როგორ შეიძლება გაგრძელდეს პროტესტი მას შემდეგ, რაც პარლამენტმა მესამე საბოლოო მოსმენით მიიღო უცხოური გავლენის გამჭვირვალების კანონი, რომლის გაწევასაც ითხოვდნენ აქციის მონაწილეები ბოლო ერთი თვის განმავლობაში. ეს კანონი არის მიღებული, ახლა პროცედურულად დარჩენილი არის პერიოდი იმისათვის, რომ პრეზიდენტმა გამოიყენოს ვეტოს უფლება, ამის შემდეგ უკვე ვეტოს დაძლევის პროცედურებია. ნათიამ ღებრიშვილი გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნათია, დიახ, რამდენიმე წუთის წინ მცირე დაპირისპირებას ჰქონდა ადგილი აქციის მონაწილეებს შორის. ეს კამათი და კონფლიქტი, მცირე კონფლიქტი მოყვა იმ ფაქტს, რომ რამოდენიმე პირმა გადაწყვიტა, რომ პარლამენტის შენობის წინ განთავსებული ეს რკინის ჯებირებზე ეს ეგრეთ წოდებული ხმაური გამოეწვია, რასაც აქციის მონაწილეების მხრიდან მოყვა უკმაყოფილება და თქვა, რომ ეს აქცია არის მშვიდი და მათ ექცესებს ადგილი არ უნდა ჰქონდეთ. ამ დროისთვის ინციდენტი ამოწურულია პარლამენტის შიდა ეზოში, როგორც ჩვენ კადრებში ვხედავთ და აქედან ჩანს, სამართალდამცველები უკვე აღარ იმყოფებიან. აქციის მონაწილეების ნაწილმა უკვე გადაინაცვლა სცენასთან და სავარაუდოდ უკვე მალე დაიწყება სიტყვით გამოსვლები, როგორც აანონსებენ. მადლობა. ნათიამ ღებრიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ეს ტერიტორია, სადაც არის განთავსებული ჯებირი პარლამენტის წინ შესასვლელთან, გრძელდება პროტესტი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის წინააღმდეგ. როგორც არერთხელ უკვე მოგახსენეთ, საპოლიციო ძალებმა დატოვეს ტერიტორია და ახლა რუსთაველის გამზირზე პარლამენტის შენობის წინ გამოხატავენ საკუთარ დამოკიდებულებას, პოზიციას, პროტესტს იმ კანონის წინააღმდეგ, რასაც აპროტესტებენ უკვე დაახლოებით ერთი თვეა. პარლამენტთან ერთად ნაციონალური მოძრაობა ბოიკოტ საკრებულოებშიც აცხადებს. ამის შესახებ ლევან ხაბოიშვილმა ცოტა ხნის წინ გამართულ ბრიფინგზე განაცხადა და ჩვენ შეგვიძლია ეს კომენტარი პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. ყველანაირი ხაზები პროქართულ, პროდასავლურ, პროეროვნულ, პროევროპულ პარტიებს შორის ფაქტობრივად აღარ არსებობს. ჩვენ გვაქვს, ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი ქვეყანა გადასარჩენი ვეტოს რეჟიმში. ცხადია, ბოლომდე ვიბრძოლებთ რუსული კანონის წინააღმდეგ და ასევე მნიშვნელოვანია გაცნობოთ გადაწყვეტილება ნაციონალური მოძრაობის. 500-მდე საკრებულოს წევრი საქართველოს სხვადასხვა ქალაქებსა და რაიონში წყვეტს მუშაობას საკრებულოებში. და მას შემდეგ, რაც კანონი მესამე საბოლოო მოსმენით მიიღეს, კომენტარები გააკეთა ქართულ ოცნებაში, სარჩილ თალაკვანძემ გააკეთა განცხადება და ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ეს განცხადებაც. სოფლიოში დემოკრატიები, დემოკრატიული სისტემები სულ უფრო და უფრო მეტად ხდება გარეჩარევის და გარეზე გავლენის სამიზნე. ამას არაერთი კვლევა ევროკავშირის მიერ ჩატარებული ადასტურებს. თუ ევროკავშირი სჭირდება და ევროკავშირის წევრ ქვეყნებს სჭირდება ასეთი ტიპის დაცვის მექანიზმები, რა თქმა უნდა საქართველოს კიდევ უფრო მეტად სჭირდება, გამომდინარე იმ გეოპოლიტიკური მდებარეობიდან, სადაც ჩვენ ვიმყოფებით ინტერესების და რისკების გზაჯვარედინზე. შესაბამისად, ეს უნდა ყოფილიყო და დემოკრატია
პარტიის დაცვა ნამდვილად არის ზეპარტიული ამოცანა, ნორმალურ შემთხვევაში ამას ოპოზიციას დაუჭერდა. ხარ მათ აქვთ ერთადერთი ინტერესი. მათ რა თქმა უნდა არც გამჭვირვალობა, არც ანგარიშვალდებულება არ სჭირდებათ. მათ აქვთ ერთადერთი ინტერესი, როგორმე დემოკრატიულ, არაერთ დემოკრატიულ არჩევნებში დამარცხების წაგების შემდეგ, როგორმე არჩევნების გვერდისავლით, საარჩევნო ყუთის გვერდისავლით, არჩევნების გაუქმებით, იზოლებით გაუქმებით და ძალადობრივ გაუქმებით სადონ ხელისუფლებაში დაბრუნება. სწორედ ამისთვის სჭირდებათ ეს პროტესტიც რო გამოიყენონ, სწორედ ამიტომ მოუწოდებენ მეტ ახალგაზრდასო ჩაერთოს პროტესტში, უკვე ცდილობენ სახელმწიფო ფუნქციების ბლოკირებას, რაც მიუღებელია და მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მტრების წისქვილზე ასხამს წყალს. მათ აქვთ ერთადერთი ამოცანა, როგორმე დესტაბილიზაციით და არეულობით გვერდი აუანონ დემოკრატიულ არჩევნებს, რომელშიც შედეგის მიღების არანაირი იმედი არ აქვთ. რა თქმა უნდა, ამას არ დაუშვებთ. ჩვენ განვაგრძობთ საქართველოს მშვიდობის, სტაბილურობის დაცვას, განვაგრძობთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის ზრდას და რაც მთავარია, ქვეყანას უახლოეს შესაძლებელ დროში მოვამზადებთ ევროკავშირში გაწევრიანებისთვის. ეს იქნება სავარაუდოდ 2030 წელი. ცოტა ხნის წინ დასრულდა პრეზიდენტის და ჯიმ ობრაიანის პირისპირ შეხვედრა. მოლაპარაკება დაგეგმილზე მეტ დროს, საათნახევარს გაგრძელდა. ინფორმაციას პრეზიდენტის ადმინისტრაცია აქვეყნებს. მათივე ცნობით, საათნახევრიანი პირისპირ შეხვედრის გამო გაუქმდა პრეზიდენტსა და ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწის გაფართოებულ ფორმატში დელეგაციების თანხლები დაგეგმილი შეხვედრა. საუბრის შინაარსი საჯარო არ არის. ორ საათნახევარს გაგრძელდა შეხვედრა მთავრობის ადმინისტრაციაში, ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწეს პრემიერ-მინისტრმა უმასპინძლა. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით გაიმართა ხანგრძლივი შეხვედრა, სადაც შედგა გულწრფელი საუბარი ქართულ-ამერიკული ურთიერთობების ყველა საკითხზე, მათ შორის საქართველოში გასული რამდენიმე წლის განმავლობაში განვითარებულ პროცესებზე. ირაკლი კობახიძემ და სახელმწიფო მდივნის თანაშემწემ ამ პროცესებთან დაკავშირებით ერთმანეთს თავიანთი წუხილები გაუზიარეს. ამავე ინფორმაციით ირაკლი კობახიძემ ჯიმ ობრაიანს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღების საჭიროებას განუმარტა და კიდევ ერთხელ გამოთქვა მართველი გუნდის მზაობა ვეტოს პროცედურის ფარგლებში. საერთაშორისო პარტნიორების ყველა სამართლებრივი შენიშვნა ყურადღები განიხილოს. მთავრობის ცნობით, პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ საქართველოს ხელისუფლება დაინტერესებულია შტატებთან პარტნიორობის გაღრმავებით, რაც ორი მხრივ ძალისხმევას და სამართლიან ურთიერთ დამოკიდებულებას მოითხოვს. ეს არის ადმინისტრაციის მიერ გამოქვეყნებული ინფორმაცია. მოგვიანებით ამერიკელ მაღალჩინოსთან შეხვედრის შესახებ ტვიტერზე თავად პრემიერ-მინისტრმაც დაწერა. შინაარსი ფაქტობრივად იგივეა. გავმართეთ ხანგრძლივი შეხვედრა შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწე ჯიმ ობრაიანთან. ყველა საკითხი გულწრფელად განვიხილეთ, რომელიც დაკავშირებულია შტატების საქართველოს ურთიერთობასთან, მათ შორის საქართველოში ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში განვითარებული მოვლენების შესახებ. შეხვედრის დროს ჩვენ გავუზიარეთ ერთმანეთს შეშფოთება ამ მოვლენებთან დაკავშირებით. ჯიმ ობრაიანს ავახსენი კანონის მიღების აუცილებლობა, უცხოური გავლენის გამჭვირვალობა შესახებ და კიდევ ერთხელ გამოთქვე მართველი გუნდის მზადყოფნა ვეტოს პროცედურის ფარგლებში. საერთაშორისო პარტნიორების ყველა სამართლებრივი არგუმენტი სათანადო ყურადღებით განხილვის შესახებ აღნიშნა, რომ საქართველოს მთავრობა დაინტერესებულია ამერიკის შეერთებულ შტატებთან პარტნიორების გაღრმავებით, რაც მოითხოვს ორ მხრივ ძალისხმევას და სამართლიან მიდგომას, წერს ირაკლი კობახიძე. ასევე დასრულდა შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსნის და ოპოზიციის შეხვედრა. იქამდე ჯიმ ობრაიანმა მესამე სექტორს მოუსმინა შეხვედრების მონაწილეების თქმით, მთავარი განხილვის თემა უცხოური გავლენის შესახებ კანონი იყო. თუმცა ცალსახა რა არ მოხდება. არ მოხდება ის, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ქართველი ხალხი მიატოვოს. ეს არ მოხდება. რა მოხდება, ამას ვნახავთ. თავადაც გააკეთებენ განაცხადებს მთელი არსენალი, რომელიც არსებობს საერთაშორისო ზეწოლის, დემოკრატიული ზემოქმედების. ბუნებრივია, რომ განხილვაშია, როგორი გადაწყვეტილებები იქნება მიღებული და როდის, ამას ჩვენ ვნახავთ. უცნაური ამბავი მოხდა, შიგნით რო ვიყავი, დამირეკა ტელეფონმა აი ცნობილმა ზარმა და ეტყობა ეგონათ, რომ არავიღებდი, ჩავრთე მამაღალმოსმენას და ყველა მოისმინა, რაც ხდებოდა. ნუ ხა თარგმანი უცნა უხერხული იქნებოდა, მაგრამ ნუ თან კარგად მიხვდა ყველა. ისინი რა თქმა უნდა ყველა საკითხს განიხილავენ სანქციებიდან დაწყებული სხვა თემებით, რაზეც თვითონ გააკეთებენ განცხადებას და თვითონ იმოქმედებენ. ეს მათი სამოქმედოა. მთავარია ჩვენი სამოქმედო რა არის და ამაზეც იყოს საუბარი.
და ღიად ვიტყვი რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ალბათ სამოქმედო საკითხი რაც გვაქვს აქეთ ხარეს ყოველას ეს არის გაერთიანება მათ შორის არამხოლოდ ხალხის გაერთიანება არამედ ოპოზიციის გაერთიანებას მნიშვნელოვანია და ურთიერთობებს არასდროს ქართულ ხალხთან არ გადახედავენ გადახედავენ ბიძინა ივანიშვილთან და ქართულ ოცნებასთან ძალიან კარგად იაზრებენ ჩვენი ქვეყნის პარტნიორები მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატები ზუსტად იაზრებს დღეს ახლა ქვეყანაში რა ხდება ზუსტად იციან რამ ხალხს საფრთხის წინაშე დგას დღევანდელი პოლიტიკის გამო ქვეყანა და ქვეყნის მომავალი ჩვენი ქვეყნის პარტნიორები პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატები რომელიც არის ამ ქვეყნის სტრატეგიული ოფიციალური სტრატეგიული პარტნიორი ნამდვილად არაპირებს ქართველი ხალხის და საქართველოს მიტოვებას აი ამ რთულ დროს მათი რა თქმა უნდა თავარი მისია არის რომ ქვეყანაში არ იქნას მიღებული არადემოკრატიული კანონი რომელიც დემოკრატიასთან ერთად ქვეყნის ევროპულ მომავალს უქმნის პირდაპირ საფრთხეს და მათი მხრიდან გაცხადება იყო ის რომ ისინი დგანან ქართველი ხალხის გვერდით რაც შეეხება ასე თქვა სხვადასხვა ზომებს ისინი წირასწარ არამფერს ამბობენ თქვენ კარგად იცით მაგრამ ჩვენ არ უნდა გამოვიცხოთ არანაირი ზომის მიღება მათ წინააღმდეგ რომლებიც ქართველი ხალხის დემოკრატიულ მომავალს და ევროპულ მომავალს საფრთხეს უქმნიან ყველაფერს გარიხილავენ ისინი ქართველი ხალხის დასახმარებლად კონკრეტულად რა იქნება ამას თავად იტყვიან უცხოური გავლენის გამჭვირვალების შესახებ კანონის მიღებას მოყვა საერთაშორისო გამოხმაურება ნაწილი გაგაცანით ახლა უახლეს განცხადებებს წავიკითხავ საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული კანონი უცხო აგენტების შესახებ შეუთავსებელია ევროკავშირის ნორმებთან და ღირებულებებთან ამის შესახებ ლატვიის პრეზიდენტმა განაცხადა ლატვიის, ესტონეთის, ისლანდიის და ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრების თბილისში ვიზიტი კარგი შესაძლებლობაა გულწრფელი დისკუსიისთვის ამავდროულად მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას პატივის წესს მშვიდობიანი შეკრებისა და პროტესტის უფლებას წერს ტვიტერზე ლატვიის პრეზიდენტი ედგარს რინკევიჩუსი მიმდინარე მოვლენებს ეხმარება გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის ევროკავშირის თავისუფლების პრინციპი კანონის უზენაესობაზე დგას და თბილისიც სწორედ ამისთვის დგას ქუჩაში. საქართველოს მთავრობაზეა დამოკიდებული გამოიყენოს ისტორიული შესაძლებლობა, რომელსაც ახლა ევროპა სთავაზობს, ნაცვლად ანტიდასავლური კანონების შემოღებისა წერს ანალენა ბერბოკე. საქართველოს პარლამენტის მიერ საბოლოოდ მიღებული უცხოელი აგენტების კანონი დიდწილად შექმნილია რუსული კანონმდებლობის მოდელით. რეპორტიორების საზღვრებს გარეშე გმობენ საქართველოს ინფორმაციის და პრესის თავისუფლებისთვის, ქვეყნის ევროკავშირისკენ გზის პროგრესისთვის ამ უკიდურესად მავნებლურ კანონს. განცხადებას უფლება დამცველი ორგანიზაცია რეპორტიორების საზღვრებს გარეშე აქვეყნებს. ოთხმოცდაათის წინააღმდეგ პარლამენტმა უცხოური გავლენის გამჭვირვალების შესახებ კანონი მესამე საბოლოო მოსმენით მიიღო. კენჭისხრა ოპოზიციის შეძახილების ფონზე წარიმართა ამის შემდეგ კანპროექტს პრეზიდენტს ხელმოსაწერად 10 დღის ვადაში გაუგზავნიან. პრეზიდენტს ორი კვირა აქვს იმისთვის, რომ დოკუმენტს ხელი მოაწეროს ან ვეტო დაადოს. კონსტიტუციით დადგენილი არ არის, რამდენ ხანში უნდა განიხილოს პარლამენტმა პრეზიდენტის მიერ დაბრუნებული მოტივირებული შენიშვნები. პრეზიდენტის ვეტოს დაძლევას კი პარლამენტში ზუსტად იმდენი ხმა სჭირდება, რამდენიც კანონპროექტის მიღებას. კენჭი ეყრება კანონის პროექტს უცხოური გავლენის გამჭვირვალების შესახებ მესამე მოსმენით, ხო ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. ყურადღება მიმდინარეობს კენჭისხა. ურადღება 84 მომხრე 30 წინააღმდეგ კანონი მესამე მოსმენით მიღებულია. კოლეგებო მესამეჯერ ქართული ოსნების უმრავლესობა და ევროპელი სოციალისტების ორმა დეპუტატმა ხარი დაუჭირა კანონს, რომელიც ამ ქვეყნის სუვერენიტეტს რეალურად კრემლის სასარგებლოდ ჩლის. ამ ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას კიდევ უფრო მეტ საფრთხეს უქმნის, ასრულებს ჩვენს ნატოსა და ევროკავშირში წევრობას და ჩვენს დემოკრატიას ავტორიტარიზმად აქცევს. წინ არის ვეტო და წინ არის ოქტომბერი, ამიტომ ყველას კიდევ ერთხელ თხოვ, რომ ერთად იბრძოლოთ, რათა საქართველო არასოდეს არ დაბრუნდეს რუსულ ორბიტაზე. საერთაშორისო სანქციები, ქონების გაყინვა, გადაადგილებაზე სანქციები, სავიზო შეზღუდვები და მათ შორის საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესს, ვიზა ლიბერალიზაციას და სტატუსის გაყინვის პროცესს აყენებს საფრთხის ქვეშ ქართული ოცნება, ეს 84-ვე ადამიანი, რომელმაც დღეს ხარი დაუჭირა რუსულ კანონს. ამიტომ მოგიწოდებთ ყველას გამოსვლისკენ და რა თქმა უნდა პროტესტისკენ. დღეს ამ მესამე მოსმენით ქართულ მოწმემამ თავისი ძალაუფლების დასასრულის დასაწყისი ოფიციალურად გახსნა. ქართული ხალხი მას დაასრულებს
ცხობრი თანმიმდევრული და სამართლიანი პროტესტები ქუჩაში. როგორ შეიძლება გამჭვირვალობას ჰქონდეს ალტერნატივა? როგორ შეიძლება ვირმე ამბობდეს, რომ გამჭვირვალობა არ მოწონს? თქვენ დღეს სიხილეთ ის მასკარადი, რასაც დგამდა რადიკალური ოპოზიცია. ნაცვლად რედაქციული შენიშვნაც კი ვერ დასვეს. ვერ დასვეს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ვერ დასვამდნენ, ობიექტურად არ არსებობს და აქედან გამომდინარე მათი რეალური სახე საბოლოოდ კიდევ ერთხელ გამოჩნდა. ჩვენი ამოცანაა, რომ ჩვენი საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობის ინტერესის გათვალისწინებით, ჩვენ ქვეყანაში მოქმედებდეს ქართული კანონი, რომლის მიზანია გამჭვირვალობა, შემოსული თანხების და მიზნობრიობის გამჭვირვალობა. ჩვენ ხელი მოვაწერეთ და მხარი დაუჭირეთ ამ ქვეყანაში სუვერენიტეტის განმტკიცებას და ჩვენ მხარი დაუჭირეთ ჩვენი საზოგადოების უფლებას, იცოდეს რა თანხები შემოდის, როგორი ხარჯება და რა მიზნით. და შესაბამისად ყოველგვარი სანქციებია და ასე შემდგომ, ეს არის მეასახარისხოვანი. ჩვენ ჩვენი ქვეყნის ინტერესებს დავიცავთ ბოლომდე. ვერავინ ვერაფრით ვერ შეგვაშინებს. დაიმახსოვროს ყველამ, ჩვენ სამშობლოს არ ვყიდით. ჩვენ ვიცავთ ამ ხალხის და ქვეყნის ინტერესებს, რომლის დაკვეთაც არის ამ ქვეყნის სუვერენიტეტის გამტკიცება და თავი ავარიდოთ ამ ქვეყანაში რევოლუციური და რადიკალური პროცესების განვითარებას. ჩვენ სამივე მოსმენით ქონდა შესაძლებლობა საზოგადოებისთვის გაგვეცნო ის მიზეზები, თუ რატომ ვიღებთ ამ კანონს. მე მგონი ყველაფერი ნათელი არის. ველოდებოდით არგუმენტებს. ჩვენ ღია ვართ, დღესაც ღია ვართ. ყველა, ასე ვთქვათ, დაინტერესებული პირისთვის, ჩვენ გვყავს პარტნიორები, მათთან მიმართებაში ვართ ღია, თუ რამე არსებობს სამართლებრივი მხარე, რომ ამ კანონს რაიმე სახით რამე ცვლილება, ასე ვთქვა, შეეხოს, ეს არგუმენტები ვერაფრით ვერ მოვისმინეთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს კანონი არის საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი. გაამაგრებს ჩვენ სუვერენიტეტს და იმ ხალხზე, ვიზე თქვენ საუბრობთ, ჩვენ პარტნიორები, პირიქით უფრო მეტი ნდობა გაჩნდება ჩვენს და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს შორის. საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი ბოიკოტის რეჟიმში გადადის. სპეციალური განცხადება გააკეთა ფრაქცია ნაციონალურმა მოძრაობამ. ბრიფინგზე ითქვა, რომ ქვეყანაში ლეგიტიმური ინსტიტუცია არის მხოლოდ პრეზიდენტის და საპარლამენტო ოპოზიციის. ფრაქცია გადის ბოიკოტის რეჟიმში. საბოლოო გეგმას, როგორ განაგრძობენ პოლიტიკურ საქმიანობას, საზოგადოებას გაცნობენ უახლოეს პერიოდში. ბოიკოტს აცხადებს პარტია ნელოც. პროტესტის ამ ფორმას არ ემხრობა საპარლამენტო ოპოზიციის მეორე ნაწილი, მაგალითად პარტიაში საქართველოსთვის, აცხადება, რომ ბოიკოტი არ არის გამოსავალი, თუმცა ქუჩის პროტესტი უნდა გაგრძელდეს. საზოგადოება მომსწრე არის სამარცხვინო ეტაპისა ჩვენი სახელმწიფო განვითარების. წარმოუდგენელი არის ნორმალური საპარლამენტო მუშაობა და დღეს ვიხილეთ ჩვენ, რომ დღეს საპარლამენტო უმრავლესობა პრაქტიკულად პოლიციის გაგრძელება იყო საპარლამენტო დარბაზში, ოდესაც არც ერთ დეპუტატს ოპოზიციიდან არ აძლევდნენ გამოსვლის, ნორმალური გამოსვლის საშუალებას. ამიტომ ამ რეჟიმში ჩვენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქცია არ ვაპირებთ და ოპოზიციის უმრავლესობა არ ვაპირებთ ამ რეჟიმში ჩოულებრივი საქმიანობის გაგრძელებას. გავდივართ ბოიკოტის რეჟიმში. ამ 4-წლიან საქმიანობას პარლამენტის ასრულებს უმრავლესობა იმით, რომ უარს ამბობს ამ ქვეყნის ევროპულ მომავალზე, მიუმართავ პარლამენტს როგორც დამოუკიდებელი დეპუტატი იმის თაობაზე, რომ ვიწყებს საპარლამენტო ბოიკოტს, რაც ნიშნავს იმას, რომ არ მივიღებ მონაწილეობას პარლამენტის ხდომებში. მაშინ, როდესაც ყველა წითელი ხაზი გადაკვეთილია, როცა საკანონმდებლო ორგანოში ღიად დაირღვა ქვეყნის კონსტიტუცია, ველომ მიიღო გადაწყვეტილება, გამოაცხადოს ბოიკოტი და აღარ მიიღოს მონაწილეობა საპარლამენტო მუშაობაში. ქართული ოცნება პარლამენტში დამარცხებულია. ის გასულია პოლიტიკური პროცესიდან, გასულია კონსტიტუციური ჩარჩოდან. ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას ყველა ტრიბუნის, ყველა საშუალების გამოყენებით, ქუჩაშიც, პარლამენტშიც. არავის მივცემთ ქართული ოცნებიდან იმის კომფორტს, რომ როგორც დღეს უნდათ რაღაცა თავის ჭუაზე მიიღოთ, ისე რომ ხმა არ გამოსულიყო საერთოდ პარლამენტის შენობიდან, როგორც მიიღეს გუშინ კომიტეტზე მალულად, ფარულად მესამე მოსმენით. კანონი ასეთი საშუალება არ ექნება. თუ გვინდა რომ ეს მუხტი შევინარჩუნოთ საზოგადოებაში, თუ გვინდა რომ ისინი საბოლოოდ დავამარცხოთ და წერტილი დავუსვათ, ჩვენ გვჭირდება ბრძოლა გაათმაგებული შემართებით. მოუწოდებ ყველა თავისუფლად მოაზროვნე თავისუფალ მოქალაქეს დღეს ხვალ და მომდევნო კვირების, თვეების განმავლობაში დიდგეთ ერთად, დიბრძოლოთ ერთად. ჩვენ აუცილებლად გავიმართოთ.
როგორც კადრში ხედავთ, რუსთაველის გამზირზე პროტესტი გრძელდება. Parlamentis მიმდებარე ტერიტორია საპოლიციო ძალებმა გაათავისუფლეს. ნანა გუგატაძე ჩაგვერთვება ამჯერად პირდაპირ ეთერში და მისგან მოვისმენთ, რა ხდება საკანონმდებლო ორგანოს გარშემო. ნანა, გისმენთ. თანთა ამ წუთებში ჩვენ ვიმყოფებით პარლამენტის უკანა მხარეს ჭიჭინაძის ქუჩის მხრიდან. აქ ახლა როგორც კაცში ხედავთ, არ იმყოფებიან დემონსტრანტები და ასევე აქ არც სამართალ დამცველები რჩებიან. დაახლოებით 40 წუთის წინ ეს პერიმეტრი მთლიანად სავსე იყო ძალოვანი უწყების წარმომადგენლებით და სწორედ აქედან დაიძრნენ ისინი დედაქალაქის მთავარ გამზირზე. მათ გაყვნენ დემონსტრანტების და შემდგომ უკვე აქციის მთავარი ეპიცენტრი იყო როგორც ვიცით რუსთაველის გამზირი და ვით 1 საათის განმავლობაში რჩებოდნენ ქაშვეთის ეკლესიის წინ მიმდებარე ტერიტორიაზე ერთის მხრივ დემონსტრანტები, მათ წინ კი მობილიზებულები იყვნენ ძალოვანი უწყების წარმომადგენლები, შემდგომ კი უკვე დაახლოებით 9:30 საათის წინ ძალოვანი უწყების წარმომადგენლებმა უკან დაიხიეს, გაათავისუფლეს გზასრულად და შემდგომ დემონსტრანტებს ისევ მიეცათ იმის შესაძლებლობა, რომ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე გადმოენაცვლოთ ნაწილი. ისევ ამ ქუჩით, ანუ ჭიჭინაძის ქუჩით წამოვიდა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. ახლა თქვენ კადრში ხედავთ, რომ ეს გზა სრულად არის თავისუფალი და აქციის მონაწილეები, პროტესტის მონაწილეები ამ გზას გადასაადგილებლად იყენებენ და პრინციპში ნაწილი მოდის პარლამენტის უკანა მხარეს, ნაწილი კი პირიქით დედაქალაქის მთავარ გამზირზე გადაადგილდება. ახლა გაჩვენებთ, რა ხდება უშუალოდ პარლამენტის უკანა მხარეს. როგორც ვიცით, დღის პირველ ნახევარში აქ აქციის მონაწილეებს გადაადგილების საშუალება არ ჰქონდათ, ვინაიდან უკანა პერიმეტრი სრულად ჰქონდათ დაკავებული სამართალ დამცველებს. ახლა როგორც მაყურებელი კადრში ხედავს, ეს ქუჩა მთლიანად არის თავისუფალი, აქ არც ერთი სამართალ დამცველი არ იმყოფება და აქციის მონაწილეები გადაადგილდებიან პერიოდულად 9 აპრილის ქუჩის მიმართულებით. აქცია კი გრძელდება. ბუნებრივია, მთავარი კითხვა ახლა არის ის, თუ რა გეგმა აქვთ დემონსტრანტებს, როგორი იქნება მათი შემდგომი ნაბიჯი, აპირებენ თუ არა ისინი გადანაცვლებას სხვადასხვა მიმართულებით თუ დარჩებიან ადგილზე. ახლა კაცში ხედავთ თქვენ პარლამენტის უკანა შესასვლელს, ჭიშკარს, რომელიც გამაგრებულია პრინციპში შეიძლება ითქვას რკინის კონსტრუქციით. ხედავთ, რომ ეს ჭიშკარი არის თავისუფალი, აქ არ იმყოფება არც ერთი დემონსტრანტი, თუმცა პერიოდულად აქციის მონაწილეები მოდიან, აქ ჩერდებიან, სკანდირებენ ტრადიციულად საქართველო წინ ევროპისკენ და ასე შემდგომ და შემდეგ ისევ აგრძელებენ გზას. ახლა კი გადავინაცვლებ უკვე კიდევ ერთ ქუჩაზე. ეს არის 9 აპრილის ქუჩა, რომელსაც ასევე აქტიურად იყენებენ დემონსტრანტები, ვინაიდან ვიცით, რომ ერთ-ერთი შესასვლელი, პარლამენტში შესასვლელი ჭიშკარი სწორედ 9 აპრილის ქუჩაზე მდებარეობს და შესაბამისად დემონსტრანტები ხშირად იკრიბებიან ამბურ ქუჩაზე. საუბარი მაქვს 9 აპრილის ქუჩასა და ჭიჭინაძის ქუჩაზე. აქაც, როგორც ახლა ვხედავ, დემონსტრანტების მხოლოდ მცირე ნაწილი იმყოფება, თუმცა მას შემდგომ, რაც აქციის მონაწილეებმა გადმოინაცვლეს და მათ ისევ მიეცათ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე მოსვლის საშუალება, მათ მსვლელობით გამოიარეს ეს გზა, წრე დაარტყეს საკანონმდებლო ორგანოს, გამოიარეს ჭიჭინაძის ქუჩა პარლამენტის უკანა შესასვლელი და შემდგომ უკვე მობილიზება იყო 9 აპრილის ქუჩაზე, რომელსაც ახლა მაყურებელი კაცში ხედავს, თუმცა აქაც პრინციპში დემონსტრანტების დიდი ნაწილი უკვე აღარ იმყოფება, ისინი გადაადგილდებიან პარლამენტის წინ, სადაც გრძელდება აქცია, იქ რჩებიან აქციის მონაწილეები. ვიცით, რომ დამონტაჟებულია სპეციალური სცენა და დაახლოებით 1 საათის წინ იყო სიტყვით გამოსვლებიც. როგორ გაგრძელდება ახლა მოვლენები აქციაზე, ჯერჯერობით უცნობია. ვიცით, რომ რამდენიმე საათის წინ საკანონმდებლო ორგანომ დაამტკიცა მესამე მოსმენით სადავო კანონპროექტი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ და ახლა მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის გეგმა, რომელიც ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია, არ დაწყებულა ჯერ პარლამენტის წინ სიტყვით გამოსვლები და შესაბამისად სავარაუდოდ მას შემდგომ, რაც აქციის ორგანიზატორები მიმართავენ ისევ აქ შეკრებილ ადამიანებს, გავიგებ თუ რა იქნება მათი შემდგომი ნაბიჯი და როგორი იქნება მათი ბრძოლის სტრატეგია, რომ შევაჯამოთ. გაჩვენეთ, პრინციპში ჭიჭინაძის ქუჩაც, ჩიტაძის ქუჩაც პარლამენტის უკანა შესასვლელი, ხედავთ, რომ აქ ვითარება არის მშვიდი, უცვლელია, აქ პერიოდულად მოდიან დემონსტრანტები და ადგილზე არ იმყოფებიან სამართალდამცველები.
მადლობა ნანა გოგატაძეს, რომელმაც გვაჩვენა რა ხდება საკანონმდებლო ორგანოს გარეშე, როგორც მოისმინეთ და ასევე ხედავთ კადრებშიც. Საპროტესტო აქცია მიმდინარეობს პარლამენტის შენობის წინ, თუმცა საპოლიციო ძალებს სრულად უკვე გათავისუფლებული აქვთ პერიმეტრი, თავისუფალი არის შესასვლელების პრინციპში. Საჭიროება აღარ არსებობს იქ, როგორც დემონსტრანტების ყოფის, ასევე საპოლიციო ძალების, ვინაიდან პარლამენტის შენობა არის დაცლილი. Უსაფრთხოების წითელი ნიშნული არის გამოცხადებული, ეს იმას ნიშნავს, რომ საკანონმდებლო ორგანოში არ დაიშვებიან პირები. Მე გეტყვით, რომ დაახლოებით 4 საათისთვის, 4:10 წუთი, როდესაც კანონს მესამე მოსმენით უყარეს კენჭი 84-30 წინააღმდეგ, ასეთი კონფიგურაციით დაამტკიცეს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ. კანონი კენჭის ღრამდე სხდომა დაძაბულ ვითარებაში წარიმართა. პოლიტიკური განცხადებების დროს იყო ხელჩართული ჩხუბიც, ისმოდა გინება ყველა ფორმაში. პლენარულ სხდომაზე თავდაპირველად ვითარება სტრატეგია აღმოჩენების დეპუტატის პაატა მანჯგალაძის სიტყვით გამოსვლას მოყვა. მან ბიზინა ივანიშვილზე ისაუბრა. ამის შემდეგ ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილმა ქართული ესტონის დეპუტატი დიმიტრი სამხარაძე დაადანაშაულა. აქციის მონაწილეებზე მასავე სახლებთან ფიზიკური ანგარიშტორების ორგანიზებაში. ამ სამხარაძის მხრიდან გინება მოყვა, პროცესში ჩართული უმრავლესობის სხვა დეპუტატებიც დაპირისპირება ხელჩართულ ჩხუბში გადაიზარდა. სახლებში უვარდებით ხალხს, ვის თავში მოიხარშა ის თიტო სამხარაძე, აი ეს ნაგვის ყუთი რომ აქვს უკაცრავად თავში და ფაქტობრივად ამ ადამიანის დაორგანიზებულია ყველა ახალგაზრდასთან მივარდნა, თავპირის ლეწვა. ასე გიყვართ თქვენ ქართველი ხალხი? ნათელი მაგალითი მარიამ ლაშხზე განახორციელა ფიზიკური ძალადობა. ანუ თმებით, არ ვიცი, ანუ აი რა უწოდო, ანუ სახეში დაარტყა და თმებზე ქაჩა, ანუ ალქაჯმა, ჩვეულებრივი ქალი ალქაჯი. მე მოვითხოვ, რომ ამ ადამიანმა, ადამიანსაც ვერ უწოდებ, ამ მოძალადემ დატოვოს დარბაზი. წარმოუდგენელი არის ესეთი ძალადობა. როდის გინახავთ ასეთი ერთიანი, ასეთი შეკრული საქართველო,
საქართველოს ევროპული მომავლისთვის ბრძოლაში. ეს ახალგაზრდები გაიმარჯვებენ. გაიმარჯვებენ მარო მაყაშვილის სახელით. გაიმარჯვებენ ქაქუცა ჩოლოყაშვილის სახელით. გაიმარჯვებენ მერაბ კოსტავას სახელით. და ეს ქვეყანა აუცილებლად, აუცილებლად იქნება ევროკავშირის წევრი. თქვენ ჩვენზე მეტი ევროპელები ვერ იქნებით, რადგან ჩვენზე მეტი ქართველებიც არ ხართ. თქვენ არასდროს, არასდროს არ გახართ საქართველოს მხარეს. თქვენ ყოველთვის იდექით. ღალატის, უღმერთოების, ფარისევლობის, სიძულვილის, აგრესიის, კასრებისა და უჩა აბაშიძის მორალის მხარეს. 9 მაის მოხდა ამ აქციების ერთ-ერთი ლიდერისა და იდეოლოგის უჩა აბაშიძის დაკავება, რომელზეც გამოეთო მთელი რადიკალური ოპოზიცია მის დასაცავად, ერთ-ერთ მამაქცების ასევე ლიდერმა და იდეოლოგმა თქვა, რომ აიო ხედავთო, გამორჩეულად სუფთა მორალის ადამიანებს აკავებენ. ეს უჩა აბაშიძის მორალის ხალხი დღეს გამოდის და კიდე ბედავს, რომ ჩვენ მორალზე გველაპარაკოს. უბრალოდ მაინტერესებს, როდემდე აპირებთ აი ამ გზაზე ყოფნას. გაიაზრეთ ელემენტარულად, რომ დღეს არის გადარჩენა ან დაღუპვის გზა. ვინც ხელს აწერს საქართველოს დაღუპვის გზას, ის ვერასდროს ვერ იქნება გარდ საქართველოსში ღირსეულად დაფასებული. რატომ არ მოგწონს კანონი? არ მომწონს იმიტომ, რომ გახლიჩა ქართველი ხალხი. ჩვენი საზოგადოების ყველაზე კარგი ნაწილი, რომელიც ჩამოყალიბდა ჩვენ თვალწინ დაიბადა როგორც კულტურულ-პოლიტიკური ელიტა. ის იქნება მომავალში საქართველოს ხელისუფლება და ისიც ყველა. და ვერცა შემთხვევაში ამ ხალხს თქვენ ვერ დაადუმებთ, გაიმარჯვებთ სახელოვნად და მათთან ერთად შევეცდებთ როგორმე გახდეთ ევროკავშირის წევრები თქვენც. სააკაშვილი, თქვენი ფელადი აქცენტს აკეთებს და პარალელს ავლელებს 2014 წლის უკრაინის მაიდანზე. ეს არის თქვენი მიზანი, ომში გინდათ ამ ქვეყნის ჩართვა იმ დიდარ ენჯოებთან ერთად, რომელთა ფულების გამჭვირვალობის გულისთვისაც დღეს ამ აქციებს აწყობთ. ამას ვერ ეღირსებთ, ვერაზუსტ, ამას ვერ დაუშვებთ ქართველი ხალხი. თუ რამე გინდათ, ჩამოყალიბდით პარტიებად, ენჯოებს მიმართათ და ოქტომბრის არჩევნები ახლოა და იქ გამოჩნდება, რა წონა გაქვთ და შეეშვით ქვეყნის ყევას და საქართველოს აუცილებლად გაიმარჯვებს და ეს კანონიც იქნება მიღებული, იმიტომ რომ ეს კანონი ჭირდება საქართველოს. კიდევ ერთი ინციდენტი მოხდა ბექალი ლუაშვილის განცხადების დროს. პარტია საქართველოსთვის ერთ-ერთი ლიდერი ქართულ ოცნებას აკრიტიკებდა, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის გასამართლების დაპირების გამო, რა დროსაც მასთან უმრავლესობის დეპუტატები მივიდნენ, იყო გინება და ფიზიკური დაპირისპირება. ჩხუბის კიდევ ერთი ეპიზოდის მოხდა დიმიტრი ხუნდაძემ ქაღალდები ტარელ ნაკაიძეს ესროლა რეფორმების ჯგუფის წევრმა ოცნების კრიტიკის დროს სერგო ორჯონიკიძე ახსანა. ვინ უნდა ეკავდა შვილებს ერთი გამაგებინე? არაფერი შეგეშალოს, ნაცმოწრაობაში ხო არ გერები? არჩევნების შემდეგ რო პირდებით ნაციონალური მოძრაობის გასამართლებას? თავი დამანებე რა ეხა. წყნარად იყავ რა. რა მივიდა? კოლეგებო დავწე, დავწე. ვინ გიხარ? ვინ გიხარ? დღეს საბოლოოდ ქვეყნის განადგურებას მოაწერთ ხელს,
საუკუნეოდ ორჯონიკიძეთა გვერდით მოიხსენება თქვენი სახელი და გვარები. ნუ გააკეთებთ ამას. დადგება დრო და შეგცხვება თვალებში ჩახედოთ თქვენ შვილებს და შვილიშვილ. საქართველოს გაუმარჯოს ღირსეულად ევროპაში. არა ნაციონალურ მოძრაობას თავის რუსებიანი. ეს ის ხალხი არიან. მე მიმართავ ჩვენ თანამოქალაქეებს, რომლებმაც აკეთეს რუსეთის საქმე და დღესაც მაგას აკეთებენ. აი ეს ხედან ადამიანები, მე მინდა ყველას უთხრა, ვისაც ოფიციალურად დეკლარირებულად აქვს ხელი მოწერილი ამ ქვეყნის ხალხს. ვისაც დაბრალებული აქვს ჩვენი ქვეყნისთვის ჩვენი ამაყი სამხედროებისთვის აგრესიული ომის წარმოება. თქვენი ნასახი არ იქნება ხელისუფლებაში. ჩვენაც შევპირდით ამ ქვეყანას და ამ ქვეყნის ხალხს, რომ თქვენ ვერასოდეს აი ამ ბოროტებით ვერ მოხვიდოთ ხელისუფლებაში. მაგას უეჭველი შეგისრულებთ. და თუ გინდა დავიკინებით, თუ გინდა დავიფიცებით, აი ამ დროშაზე რო ლაპარაკობთ, აი ამ დროშით აუპატიურებთ ბიჭო ქართველ ხალხს. ვერ ამე ხო არ გეშლებათ მართლა? ვერასოდეს ვერ მოპრუნდებით ხელისუფლებაში. და ქვეყანას ბოროტებას თავს ვერ ფოახო. და ეს თუთეშინაგან საქმეთა სამინისტრო მორიგი განცხადება გავრცელა, გავრცელეს კადრებიც, არის საკმაოდ ვრცელი ტექსტი გამედოს. გაგაცნობთ უცვლელა და ამ ტექსტში ვკითხულობთ, რომ 9 საათიდან დაიწყეს შეკრება საკანონმდებლო ორგანოს ტერიტორიაზე, პარალელურად სხვადასხვა თანაყოფის წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ საზოგადოებრივი წესრიგის უზრუნველსაყოფად ადგილზე, იმისთვის, რომ დეპუტატებსა და პარლამენტის აპარატის თანამშრომლებს საპარლამენტო ორგანოში უსაფრთხო გადაადგილების შესაძლებლობა ქონოდათ. შეაგა საკმეთა სამინისტრომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ გაეთავისუფლებინა პარლამენტის შესასვლელები პარალელურად აქციის მონაწილებს. რუსთაველის გამზირსა და ჭიჭინაძის ქუჩაზე ქონდათ შესაძლებლობა მშვიდ ვითარებაში გამოეხადათ პროტესტები. პარლამენტში მიმდინარე კეჭისყრის დასრულების შემდეგ აქციის მონაწილეებმა დაიწყეს რუსთაველის გამზირზე მდებარე საკანონმდებლო ორგანოს შესასვლელში მოწყობილი რკინის დამცავებობის მიზან მიმართული დაზიანება და შედეგად მოახერხეს პარლამენტის ტერიტორიაზე შეღწევა. ამას გარდა პარლამენტის შენობაზე საღებავებით გააკეთეს სხვადასხვა სახის წარწერები. მე აქვე გეტყვით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებას გაცნობთ. შესაბამისად, საკანონმდებლო ორგანოს წინ შეკრებილი აქციის მონაწილეების პროტესტი სრულად გაცდა შეკრების და მანიფესტაციის კანონით დადგენილ ფარგლებს და მიიღო ძალადობრივი ხასიათი. მიუხედავად პოლიციის მხრიდან გაკეთებული არაერთი მოწოდებისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული არაერთი გამრთხილებელი განცხადებისა, რომ აქცია ჩაატარებინათ ჩვიდ ვითარებაში, აქციის მონაწილეები არ დაემორჩილნენ კანონიერ მოწოდებებს სიტყვერ და ფიზიკურად უპირ სპირდებოდნენ სამართალ დამცველებს პოლიციის მიმართულებით, ისროდნენ სხვადასხვა ბლაკ საგნებს და საღებავებს. ამავე განცხადებაში წერია: ასევე სხვადასხვა რკინის კონსტრუქციები განათავსეს საავტომობილო გზაზე, პარლამენტის შენობაში უნებართვო შეჭრის აღკვეთის და საზოგადოებრივი მართლ წესრიგის აღდგენის მიზნით სამართალ დამცველებმა გამოიყენეს კანონით დადგენილი პროპორციული ძალა და სპეციალური საშუალებები. შინაგან საქმეთა სამინისტრომ პოლიციელთა კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობისა და წვრილმანი ხულიგნობისთვის ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსის 176 და 173 მოხმების შესაბამისად 13 პირი დააკავა. ამ დროისთვის აქციის მონაწილეების მიერ დაზიანებული დამცავი რკინის ხობი აღდგენილია და აქციის მონაწილეებს აქვთ საშუალება პროტესტზე გამოხატონ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე კანონით დადგენილი წესი. შინაგან საქმეთა სამინისტრო კიდევ ერთხელ მოუწოდებს აქციის ორგანიზატორებს და მონაწილეებს დაემორჩილონ სამართალ დამცველების კანონიერ მოთხოვნებს. სამინისტრო შეისწავლის აქციის მსვლელობისას მოხდარ ყველა კანონს საწინააღმდეგო ფაქტს და თითოეულ ქმედებას მკაცრი სამართლებრივი რეაგირება მოყვება. ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადება, რომელიც აი ეს წუთია, რაც გამოქვეყნდა. მე საკმაოდ ვრცელი ტექსტი გაგაცანით. როგორც ირკვევა, დაკავებული არის ჯამში 13 პირი. ჩვენ ისევ რეკლამის დრო გვაქვს, სულ რამდენიმე წუთში დაგეგმებით პირდაპირ ეთერში. მოარი წარმოქმნით კენ სიახლეს
დადგმი White Coffee-ის მდიდარი გემოთი და ნაზირ ძიანი ტექსტურით. Garth Noir White Coffee. სიამოვნების დახვეწილი გემო. სჭირდება ღვიძლს ძალა. Garcelip მატებს ძალას ღვიძლს. გამოყენებისას გაეთანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. იაკობსი, შეიგრძენი ბედნიერება არომატით. ღრმაც ჩამჯდარი ლაქების გამო, სარეცხ მანქანას შესაძლოა უსიამოვნო სუნი გაუჩნდეს, რომელსაც დროთა განმავლობაში დაგროვებული ნადები იწვევს. ახალი Persil Deep Clean, მისი უნიკალური ფორმულა აშორებს ქსოვილში ჩამჯდარ ლაქებს, უზრუნველყოფს სარეცხი მანქანის ჰიგიენას და ხუთჯერ უკეთ აშორებს უსიამოვნო სუნს. გამოსცადეთ ახალი Persil Gel-ი. Garth Noir-ი წარმოგიდგენ სიახლეს. დადგმი White Coffee-ის მდიდარი გემოთი და ნაზირ ძიანი ტექსტურით. Garth Noir White Coffee. სიამოვნების დახვეწილი გემო. ბედნიერებას თავად ქმნი. გემრიელ დილას და უმატებ პრეზიდენტის ლაბნეს მსუბუქ და სასიამოვნო გემოს. უნიკალურ რეცეპტებსა და დაუვიწყარ მომენტებს, რომლებსაც პრეზიდენტის ლაბნესთან ერთად იზიარებ. პრეზიდენტი, როცა სიამოვნება მნიშვნელოვანია. თქვენი ტანსაცმელი დროთა განმავლობაში ფერს კარგავს? ნუიჩქარებთ ყოველჯერზე ახლის შეძენას. ჯობს იზრუნოთ თქვენს ნივთებზე პერვოლთან ერთად. ის აღადგენს ბოჭკოებს და ფერს, უნარჩუნებს ტანსაცმელს პირვანდელ სახეს სამჯერ მეტი ხნით. გადაასხვა ფერე მოდა. ახალია? არა, გარეცხილია პერვოლით. Nixari, სწრაფი და ეფექტიანი ანტიალერგიული მედიკამენტი. ალერგიული რინოკონიუნქტივიტისა და ჭინჭრის ციების სამკურნალოდ. Nixari, იმეგობრე ალერგიასთან და ისიამოვნე ცხოვრებით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სოფლის ნობათის რჩეული რძის პროდუქტებით სავსე მაცივარში ოჯახის თითოეული წევრი იპოვის საყვარელ საუსმეს. ისეთივე ჯანსაღსა და მზრუნველობით სავსეს, როგორც ბებოს მომზადებული ნუგბარია. სოფლის ნობათი, ისე როგორც ბებოსთან. ორეო პაკმანი, დაასკანერე ორეოს შეფუთვა, ითამაშე ლაბირინთში და მოიგე პრიზები. დაზიანებული თმა გაქვთ? მათ სჭირდებათ სასწრაფო დახმარება. Garnier Fructisos აღდგენა ამლა ზეთით და მცენარეული კერატინით. პირველი ნაბიჯი: შამპუნი აძლიერებს. მეორე ნაბიჯი: ბალზამი აღადგენს დაზიანებულ თმას. Fructisos აღდგენა უმკლავდება 1 წლის დაზიანებას 3 გამოყენების შემდეგ. Garnier. იტალიაში Dolce Vita ნიშნავს ცხოვრებით თკმობას დროზე ფიქრის გარეშე. მე ვარე Gidio Galbani და 30 წელზე მეტი ასეთ მომენტებს იტალიელებთან ერთად ვიზიარებ. დღეს მინდა პარმიჯანოს გემო წარმოგიდგინოთ. Galbani, ცხოვრებით თკბობა იტალიურად. ნომერი 1 ბრენდი იტალიაში. მათგან ერთ-ერთი კბილების გასახეხად იყენებს Colgate Total-ს. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, Colgate Total-ი გვეხმარება პირის ღრუს პრობლემებთან ბრძოლაში. უზრუნველყოფს 12 საათიან ანტიბაქტერიულ დაცვას. რაც შეეხება მეორეს, დიანა, წარმატებები. შიშის გარეშე ესტუმრეთ სტომატოლოგს. ფიქრობ, რასაც არ უნდა აკეთებდე, ადრე თუ გვიან შესვენება გჭირდება. მაგალითად, ასლი შესვენებისთვის, დახურული გადახურებისთვის, მიღებ time out, ხრუსტიმთან ერთად, თუ ეჭველია რომ ხრუსტიმი გემრიელია. ხრუსტიმი, გახსნილი შესვენებისათვის. რატომ აირჩიე ახალი Savex პრემიუმი? შეხედე, რა ლამაზი ფერებია. ლაქების კვალი აღარსადაა. Savex პრემიუმის ახალი, კიდევ უფრო ძლიერი ფორმულა, გამომშრალ ლაქებსაც კი აშორებს და თქვენი ქსოვილების პირვანდელ სიკაშკაშესაც ინარჩუნებს. Savex პრემიუმი, ახალი ხარისხი, ახალი Savex-ის სტანდარტი. გემრიელი კაპუჩინოს მომზადება საოცრად მარტივია სახლში. მირთვი იაკობს კაპუჩინო, მდიდარი ხავერდოვანი კაფით. ყველაზე დაბალი ფასი Carrefour-ში. შაქარი 2 ლარი და 29 თეთრი, ფქვილი 1 ლარი და 99 თეთრი, პური 79 თეთრი, ციციბურა 1 ლარი და 79 თეთრი, მაკარონი 1 ლარი და 79 თეთრი, ბრინჯი 2 ლარი და 59 თეთრი, მზესუმზირის ზეთი 2 ლარი და 29 თეთრი. ნუ გადაიხდი მეც. ეშოპინგე Carrefour-ში.
საყვარელის საკვები გვაბედნიერებს და სიამოვნებას გვანიჭებს. მეზიმ პორტეკ დავაზობთ ფერმენტების განსაკუთრებულ კომბინაციას, რომელიც დაგეხმარება საჭმლის მონელებაში. ისიამოვნეთ გემრიელი საკვებით და კარგი დრო გაატარეთ. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდით მონელების შესახებ და დაუნი ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ყოველთვის პირველ და 15 რიცხვში ფასდაკლება სრულ ასორტიმენტზე. კონდიციონერი 520 ლარი, ხელსაბანი 54 ლარი, კერამიკული ფილა 12 ლარი და 90 თეთრი, ლამინირებული იატაკი 13 ლარი და 90 თეთრი. Nova კომფორტი ერთი სახურავის ქვეშ. ბორჯომის მინერალური წყლის დახმარებით უნიკალური ქართული ლიმონადი შეიქმნა. ჩვენ კი ლეგენდა რეალობად ვაქციეთ. გასინჯე ნატურალური ქართული ხილითა და ბორჯომის მინერალური წყლით დამზადებული უგემრიელესი ლიმონადი. 100% ნატურალური. ლეგენდარული მეგა შოუ ნიჭიერი. რუსთავი 2 ახალი აღმოჩენებისთვის ახალ სეზონს იწყებს. ველაზე სახალხო პროექტ ნიჭიერზე დასასრები უფასო ბილეთების დასაჯავშნა დარეკეთ ნომერზე 577-95-50-20. ნიჭიერი მაყურებელს ელის 17 და 18 მაისს 12 და 16 საათზე ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში. მალე ნიჭიერი იწყება. ენდე შენს ნიჭს. ნიჭი გაგიტყვამ სახელს. გადაცემას წარმოგიდგენთ Coca-Cola. გადაცემის გენერალური სპონსორია ინდეველოპმენტი დიდი დიღომი. სახლი, რომელიც შენდება შენთვის. გადმოდი შენ. დღეს Prime House All Star. ე მალაპარაკეთ ბიჭო, ნუმკლავთ თო? მალაპარაკეთ ვიყო მალაპარაკეთ. კრისტი დიასასთვის დაწერილ ლაიქს ნანობს. და შეძახედავ შიშს. ანის აუცაიდერობის ქრონიკული შიშიაობს. აუ მე ყოველ კვირაღო გძნავს საშუალებას. ბატამ ზადარის ანი დაზღვიოს. არის ჩემი შეთავაზება და მე მაქვს უფლება შევთავაზო რის შესაძლებლობაც მას. სალომე უშმანი მოწყობლადებს ერთჩის. ადამიანს აქვს მანიპულაციის უნარი და ვიღაცა თუ მოწყვდია იმ ვიღაცაშია პრობლემა. კარგი ეხლა ბატა. მინის დისლაიქები არ აშიებს. ანუ მე აქ არ დავგები და ხელების სალას არ დავიწყებ რომ დისლაიქი რატო დამიწერე. დავძიდები და მივიღე. ყველა ძინაზე. ყველა ძინაზე. ეს საღამოს 11 საათზე. Prime House All Star. გადაცემის გენერალური სპონსორია Atlant Development. პრემიუმ საცხოვრებელი კომპლექსი ორთაჭალაგეითი. გადაცემის სპონსორია ნახევარ ფაბრიკატების მწარმოებელი კომპანია Elite Food. გემო, რომელსაც უნდა ენდოთ. ცემის სპონსორია კროკოს ხლაშუნა ორცხობილები. გადაცემის სპონსორია ივენთ კომპანია ფართილაბი. ფართილაბი აქციები ფანტაზია ბედნიერ მომენტებად. გადაცემის სპონსორია დასუფთავების სერვისების ქსელური კომპანია კლინ კომპანი. კლინ კომპანი გუნდი რომელსაც შეიძლება ენდო. გადაცემის სპონსორია კეჩუპი ტრიჟელანია, რომლისთვისაც საჭიროა მხოლოდ 3 რამ. პომიდორი, პომიდორი და მხოლოდ პომიდორი. გადაცემის სპონსორია კომპანია სანტექ სერვისი. 24 საათიანი მომსახურება თბილისში, ქუთაისში და ბათუმში. ყოველ ოთხშაბათს 22 საათზე ღამის კურიერი ნინო შუბლაძესთან ერთად. ყველა მხარე და ყველა პოზიცია. ველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა პირდაპირ ეთერში. გამოცდილება, სანდოობა და კომპეტენტური ანალიზი. ღამის კურიერი რუსთავი 2. ობიექტური ჟურნალისტიკა ასახავს რეალობას.
Reklamis შემდეგ კურიერი სპეციალური რეჟიმით განაგრძობს მუშაობას. ჩვენ ისევ რუსთაველის გამზირს ვხვდავთ პირდაპირ ეთერში, სადაც საპროტესტო აქცია გრძელდება. საპოლიციო ძალებმა პარლამენტის მიმდებარე ყველა ქუჩა დატოვა. აქცია ახლა საკანონმდებლო ორგანოს წინ მიმდინარეობს. ბექა პატურაშვილია პირდაპირ ეთერში რუსთაველის გამზირიდან. ბექა, ხომ არ თქულ ადგილზე რა რეჟიმით შესაძლოა გაგრძელდეს პროტესტი? არსებობს თუ არა რაიმე დღის წესრიგი? სწორედ ახლა ერთ-ერთი სპიკერი მიმართავდა აქციის მონაწილეებს და გამოიყენა ასეთი ფრაზა, რომ ეს პროტესტი არ იქნება ხანმოკლე და აი ამ ფორმით მოუწოდა აქტივისტებს, რომ რეაქტიურონ, აქ ამბობენ, რომ საპროტესტო აქციები გაგრძელდება და გაგრძელდება არამხოლოდ დღეს. რა შეეხება ამ დროისთვის არსებულ ვითარებას, აქ ისევ ისეთი სურათია, როგორც იყო რამდენიმე საათი წინ საპოლიციო ძალების გამოჩენამდე. აქციის მონაწილეები დაუბრუნდნენ რუსთაველის გამზირს. ახლა პარლამენტის წინ არის მთავარი ეპიცენტრი, ასე ვთქვათ, პროტესტის გაგრძელდა ასევე სიტყვით გამოსვლები. დამონტაჟებული არის სცენა და სპიკერები ცვლიან ერთმანეთს. აქ აქტივისტების მხრიდან გავრცელდა ასეთი ინფორმაციაც, რომ საქართველოში მყოფი, ვიზიტად მყოფი ევროპელი საგარეო საქმეთა კომიტეტების ხელმძღვანელები, რომლებიც აქ მართავენ შეხვედრებს, გამოვლენ სიტყვით. აი ასეთი ინფორმაცია მე მოვისმინე აქ აქტივისტების მხრიდან, თუმცა რა თქმა უნდა ამას მე ვერ დაგიდასტურებ, ნამდვილად მოხდება თუ არა ასე. ყოველ შემთხვევაში ასეთი ცნობები ვრცელდება. თავისთავად ინტერესი იწვევს, იქნება თუ არა კონკრეტული გადაწყვეტილებები მიღებული აქციის სხვა ფორმით გაგრძელებასთან დაკავშირებით, დაანონსდება თუ არა სადმე გადანაცვლება ღამის გათენება, სადმე მსვლელობის გამართვა. ეს ყველაფერი ჯერჯერობით არ ვიცით. ფაქტი ერთია, რომ აქცია განახლდა და კვლავ მოიყარეს თავი იმ აქტივისტებმა, ვინც იყვნენ სხვადასხვა ლოკაციებზე, ახლა სწორედ პარლამენტის შენობის წინ. აქ აღარ არიან საპოლიციო ძალების წარმომადგენლები, როგორც წინა გამოშვებებშიც გიყვებოდით, მათ მიიღეს დისლოცირების ადგილზე დაბრუნების მითითება, მას შემდეგ რაც დაახლოებით 3 საათის განმავლობაში იკავებდნენ სრულად პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიას. ამის შემდეგ იყო ასეთი ფაქტებიც, რომ მაგალითად რამდენიმე აქტივისტი კვლავ დაბრუნდა პარლამენტის წინ შესასვლელის ტერიტორიაზე, სადაც მანამდე ინციდენტები ხდებოდა და სადაც რამდენიმე აქტივისტის დაკავებაც მოხდა, და მათ ასეთი სიმბოლური მეთოდი გამოიყენეს პროტესტის გამოხატვის. გვირგვინი მოიტანეს, რომელიც როგორც პანაშვიდებზე მიაქვთ ხოლმე, და აი ასეთი სიმბოლური ჟესტით გვირგვინი გადაკიდეს აი ამ დროებითი კონსტრუქციის უკან. ამის შემდეგ იყო ეპიზოდები, როდესაც კვლავ გაგრძელდა ხელით და ფეხით დარტყმა აქციის მონაწილეების მხრიდან ხმაურის გამოწვევის მიზნით, თუმცა ამის შემდეგ რამდენიმე ორგანიზატორი მოვიდა ადგილზე და მათ მოუწოდა, რომ მსგავსი ქმედება შეეწყვიტათ, თავადვე დააორგანიზეს, რომ გამოეყვანათ აქტივისტების ეს ჯგუფი უკან და მოუწოდეს მათ, რომ აქცია იყოს მაქსიმალურად მშვიდობიანი და არ გახდეს მსგავსი ინციდენტები პოლიციის რეაგირების საფუძველი. ამ დროისთვის გაგრძელდა, როგორც ვთქვით, გამოსვლების ფონზე საპროტესტო აქცია და რუსთაველის გამზირი. ყოველ შემთხვევაში პარლამენტის წინ მიმდებარე ტერიტორია მთლიანად უკავიათ აქციის მონაწილეებს. ნახოთ, დასახელდება თუ არა სამოქმედო რაიმე გეგმა ან გადაწყვეტილებები, თუ როგორ უნდა გაგრძელდეს პროცესი. აქ არიან პოლიტიკოსებიც, რომლებიც საუბრობდნენ იმასთან დაკავშირებით, რომ აუცილებელი არის უკვე ახალ პოლიტიკურ რეალობაში ახალ ოპოზიციურ გაერთიანებებზე საუბარი და პოლიტიკური პროცესის ასე განვითარება. საინტერესოა თავად პოლიტიკოსები თუ გადაწყვეტენ ამ შემთხვევაშიც, რომ ტრიბუნაზე ავიდნენ და აქ შეკრებილებს მიმართონ. ასეთი პრეცედენტები წინა აქციების დროს, როგორც წესი, არ იყო ხოლმე. ჯერჯერობით პოლიტიკოსები ამ ეტაპზეც არ გვინახავს ტრიბუნაზე, თუმცა გამორიცხული არ არის, რომ ასე მოხდეს.
ნახოთ როგორ განვითარდება პროცესი, ველოდებით ახალი ინფორმაციების გაჟღერებას და ველოდებით პროცესის შემდგომ განვითარებას. Адлоба из БК Патурашвили иqo, მე ახლა გაგაცნობ ჩინაგა საქმეთა სამინისტროს ბოლო განცხადებას უცხოების ცნობი დაკავებულია 13 პერი. ბოლო განცხადებაში საპოლიციო უცხობა დღის ქრონოლოგიაზე წერს. როგორც ამ ტექსტში ვკითხულობთ იმისთვის, რომ დეპუტატებს და აპარატის თანამშრომლებს საპარლამენტო ორგანოში უსაფრთხო გადაადგილების შესაძლებლობა ქონოდათ. ჩინაგა საქმეთა სამინისტრო მიიღო გადაწყვეტილება გაეთავისუფლებინა პარლამენტის შესასვლელები. პარალელურად აქციის მონაწილეებს რუსთაველის გამზირსა და ჭეჭინაძის ქუჩაზე ქონდათ შესაძლებლობა მშვიდ ვითარებაში გამოეხატათ პროტესტი პარლამენტში მიმდინარე კენჭის ხმის დასრულების შემდეგ აქციის მონაწილეებმა დაიწყეს რუსთაველის გამზირზე მდებარე საკანონმდებლო ორგანოს შესასვლელში მოწყობილი რკინის დამცავებობის მიზანმიმართული დაზიანება და შედეგად მოახერხეს პარლამენტის ტერიტორიაზე შეღწევა. პარლამენტის შენობაზე საღებავებით გააკეთეს სხვადასხვა სახის წარწერები, შესაბამისად პროტესტის სრულად გაცდა შეკრების და მანიფესტაციის კანონი დადგენილ ფარგლებს და მიიღო ძალადობრივი ხასიათი ვკითხულობ საპოლიციო უწყების განცხადებაში. ამავე ტექსტის თანახმად, აქციის მონაწილეები არ დაემორჩილნენ კანონიერ მოწოდებებს, სიტყვიან და ფიზიკურად უპირისპირდებოდნენ სამართალდამცველებს, ის როდეს სხვადასხვა ბლოკს აგნებს და საღებავებს, სხვადასხვა რკინის კონსტრუქციები განათავსეს საავტომობილო გზაზე. ეს არის შინაგა საქმეთა სამინისტრო განცხადება. უწყების ცნობით, სამართალდამცველებმა გამოიყენეს პროპორციული ძალა და სპეციალური საშუალებები პოლიციელთა კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობის და წვრილმანი ხულიგნობისთვის დააკავეს 13 პირი. ამ დროისთვის აქციის მონაწილეების მიერ დაზიანებული დამცავი რკინის ხობი აღდგენილია და აქციის მონაწილეებს აქვთ საშუალება პროტესტი გამოხატონ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე კანონით დადგენილი წესით. შინაგა საქმეთა სამინისტრო კიდევ ერთხელ მიეწოდებს აქციის ორგანიზატორებს და მონაწილეებს დაემორჩილონ სამართალდამცველების კანონიერ მოთხოვნებს. სამინისტრო შეისწავლის აქციის მსვლელობისას მოხდარ ყველა კანონს საწინააღმდეგო ფაქტს და თითოეულ ქმედებას მკაცრი სამართლებრივი რეაგირება მოყვება. ეს არის შინაგა საქმეთა სამინისტროს განცხადება. უწყებამ გავრცელა კადრებიც, რომელიც თქვენ ახლა ნახეთ. რამდენიმე გადამღები ჯგუფი არის ადგილზე, ჩვენ ყველაფერს ცხადია მივყვებით ქრონოლოგიურად მათ ჩვენობიდან გამოიყვანეს. ეს ყოველ შეერთ საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული კადრები, რომელიც სხვადასხვა სატელევიზიო ეთერებს აერთიანებდა. ხუთი ქვეყნის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარეებმა, რომლებიც თბილისში იმყოფებიან, ერთობლივი პრესკონფერენცია გამართეს. დიპლომატებმა ქვეყანაში განვითარებული მოვლენები და შეხვედრები შეაჯამეს. გერმანიის ბუნდესტაგის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე მიხაელ როთიმ განაცხადა, რომ დელეგაციას ორი მიზანი აქვს. ერთი არის ხალხის მიმართ სოლიდარობის გამოხატვა, მეორე მისია კი ერთმანეთის მოსმენა. ახალგაზრდა თაობა ახდენს დემონსტრირებას, რომ დადგა გადამწყვეტი მომენტი ქუჩაში გასვლისთვის და თუ ისინი დაკარგავენ ნდობა საკუთარი ქვეყნის მიმართ, ისინი დატოვებენ ამ ქვეყანას. როგორ უნდა შექმნა ნათელი მომავალი საქართველოსთვის ახალგაზრდა თაობის გარეშე? მხოლოდ მართლმადიდებელი ეკლესიით, რომელიც მმართველი პარტიის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მჭიდრო მოკავშირეა. ჩვენ როგორც საქართველოს მეგობრები იმედგაცრუებული ვართ, რადგან ჩვენ ვიბრძვით საქართველოსთვის ევროკავშირისკენ, მის გრძელ და უსწორმასწორო გზაზე. ჩვენ გვაქვს ორი მისია. პირველი მისიაა გამოხატოთ სოლიდარობა ხალხის მიმართ, რომლებიც ქუჩებში ევროპული ღირებულებებისთვის მართავენ მშვიდობიან დემონსტრაციებს. მეორე მისიაა ერთმანეთის მოსმენა. თავისუფლება, დემოკრატია და კანონის უზენაესობა ყველა ჩვენგანისთვის ვალდებულება. სწორედ ამიტომ ჩვენ ვართ მადლიერი ყველა იმ ერთგული ევროპელის მიმართ, ვინც ხმას იღებს, ვინც ჩანს ქუჩაში, რათა მკაფიოდ განაცხადოს, რომ საქართველო ჩვენ გვეკუთვნის. ახალგაზრდები გამოვიდნენ პარლამენტის იმ წევრების წინააღმდეგ, რომლებიც მომავალს ართმევენ, ხელს უშლიან ევროკავშირისკენ გზას და კარს უღებენ რუსეთს. ეს მტკივნეულია. ქართული ოცნება ან კოშმარი თუ რუსეთს აირჩევს, ამ შემთხვევაში არ იარსებებს არანაირი შესაძლებლობა დაიწყოს გაწევრიანების მოლაპარაკებების პროცესი. ამის შანსიც კი არ იქნება. ასე რომ კანდიდატის სტატუსი, რომლისთვისაც ასე იბრძოლეთ, დღევანდელი კენჭისყრით უსარგებლოა. ამას აზრი არ აქვს. საქართველომ უკვე წააგო ნატოს წევრობისთვის ბრძოლა. მე მომდევნო კვირას ვაშინგტონში მივდივარ, მაგრამ საქართველოს ლობირებას ვერ შევძლებ. ამ კენჭისყრის შემდეგ როგორ შემიძლია? ძალიანაც მინდა, მაგრამ ვერ. საქართველო ჩემპიონი იყო ბუქარესტში. უკრაინა მაშინ ჯერ კიდევ არ იყო მზად. მე ვიცი, რომ გაფართოების ეს ფანჯარა დაიხურება და ეს შესაძლოა მალე მოხდეს. ცოტა ხნის წინ დასრულდა პრეზიდენტის და ჯიმ ობრაიანის პირისპირ შეხვედრა. მოლაპარაკება დაგეგმილზე მეტხანს, საათნახევარს გაგრძელდა. პრეზიდენტის ადმინისტრაციის ცნობით, საათნახევრიანი პირისპირ შეხვედრის გამო გაუქმდა პრეზიდენტის და ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწის გაფართოებულ ფორმატში დელეგაციების თანხლები დაგეგმილი შეხვედრა. საუბრის შინ არსი საჯარო არ არის. იზოლაციით მათთან დაპირისპირებით, მაგრამ არა აგრესიით და მეორეს არა
Orsat Nahar's Gagdolda Shahodram Tower of Administration, Sheriff of Devras, the Secretary of America, Sheriff of Bulistad, and Missahams from Dunis, Tanashams, Premier Minister Momas Pinslam, Tower of Administration Information, Gaimar, the Hank Lucia Hodressadat, Shedga Gulzer Pelis, Saubari, Cartel American, New York, Tobiscola Sakit, Samachur Sakatosh, Tasuli, Ramde Limits, and his Gamal Bashigan, Tarabu Processes. Irak and Obahism, the Sakhams from Dunis, Tanashams, and Amprotus of Tadaka should be determined as talent to Felabigauser, some information. Irak and Obahism, Jim O'Brien. Moguanabit, American Mahalchino Santana, Shahodri Sheshab, that's era, Premier Minister Matt Peterson. Targots head out to Stavelis, Gamzirze, Grzel Deba, Protestim, Axiamim Dinareovs, Parallel Red Gagasnot, Trisgan Molobashim in Dinareambebs, President of the State of Missahamsko Department is Mahalchino Sani, Opposition Shaftai, Kamda, Jim O'Brien, Mamesame Sector Smooths, Minashahodrabis Monats, Elebis, with Tower Gahil, Stemos, Holy Gavlin, Sheshab Kanoni, or Mati Vegans Hadabit, America Cheba, Cartwell, Halkis, Hardam Jarrett. Utkhori Gavlinis gamchuralobis shesakhab kanonis miqebas ukve moqvas artashorso gamokhmaureba. Tbilisi chven gvesmis sheni, chven khedavt kuchashi mqopa kartvelebi otsneboben Evropaze. Isini amoqadapriyaleben Evropis droshas, mat surt evropuli momavali, isini elian evropul khirebulebebs da standartabs. Chven dgavart kartvel khalktan ertad tsers Evroparlamentis prezidenti Roberta Metsola. Part of the government's protest is that the protesters are not able to agree on the საქართველოს დემოკრატიას. Საფრთხის ქვეშ აყენებს საქართველოს ევროინტეგრაციის გზას და ზიანს აყენებს დიდი ხნის მეგობრებთან და პარტნიორებთან ურთიერთობას. Პროგრესისგან დობის აღსადგენად კანონი უნდა გაუქმდეს, ეს ნორვეგიის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება. Kartuli utkhauri aganta bris kanuni et zinagdege ba Europol khirabula be psakhla ismiga sakartulos namduli partnera besrchevis sat zinagdege chuem khars vuchert khalkhis moqodebas demokratiisken da mtkitsad moqodeb sakartulos mtavrobas gaitsvan kanuni da daisvan evrokavshiris gzisadmi valdebulebebi vkitkhlobt dani sagareo sakmeta ministris gantskhadebashe რუსული მოდელის უცხო ქვეყნის აგენტების კანონის დანერგვით საქართველოს მართველი პარტია საფრთხეს უქმნის ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივას. Ეს კანონი დე-ფაქტო ზღუდავს სამოქალაქო საზოგადოებას და დამოუკიდებელ მედიას. Ეს შეუთავსებელია ევროკავშირის ღირებულებებთან და წევრობის კრიტერიუმებთან. Მასობრივი პროტესტი ასევე აჩვენებს, რომ კანონი ეწინააღმდეგება ქართველი ხალხის ნებას დემოკრატიული რეფორმებისა და ევროპული მომავლისთვის. Ეს განცხადება გაავრცელა ევროპარლამენტის დემოკრატებისა და სოციალისტების პროგრესული ალიანსის ჯგუფმა. Წუხილს გამოთქვამს გაერთიანებული არაბის ორგანიზაცია საქართველოში. Კანონის მიღება საფრთხეს უქმნის გამოხატვისა და გაერთიანების თავისუფლებას და აფერხებს სამოქალაქო საზოგადოების და მედიის, როგორც ქართული დემოკრატიის მთავარი საყრდენის საქმიანობას. Სხვა საფრთხებთან ერთად ამ კანონმა შეიძლება დააბრკოლოს სამოქალაქო საზოგადოების მიერ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი სოციალური სერვისების მიწოდება. Აუცილებლად მიგვაჩნია ძალადობისა და დაშინების ყველა შემთხვევის გამოძიება, რომელთაც ადგილი ჰქონდათ პროტესტების მიმდინარეობისას და მათ შემდეგ. გაერო განაგრძობს თანამშრომლობას პარტნიორებთან თანასწორი და სამართლიანი საქართველოს მხარდასაჭერად. Ეს არის გაეროს განცხადება. Დღეს სამოქალაქო საზოგადოების დამაზიანებელი კანონის მიღებით საქართველოს მთავრობამ ცხადი გახადა, რომ ევროპული მომავალი არ აინტერესებს. Ეს უდიდესი სილის გაწვნა ქართველთა 80%-ისთვის, რომელსაც ევროკავშირის წევრობას უსწრებს, იქსე შტატების სენატის საგარეო კომიტეტის უფროსი წევრი რესპუბლიკური პარტიიდან ჯიმ რიშე. Კანონის მიღების შემდეგ ქართული ეცნების ცენტრალურ ოფისში გაკეთდა განცხადება არჩილ თალაკვაძის თქმით, საქართველოსაც ჭირდება დაცვის მექანიზმები უცხოური გავლენისგან. Მსოფლიოში დემოკრატიები, დემოკრატიული სისტემები სულ უფრო და უფრო მეტად ხდება
გარეჩარევის და გარეზე გავლენის სამიზნე, ამას არაერთი კვლევა ევროკავშირის მიერ ჩატარებული ადასტურებს. თუ ევროკავშირს ჭირდება და ევროკავშირის წევრ ქვეყნებს ჭირდება ასეთი ტიპის დაცვის მექანიზმები, რა თქმა უნდა, საქართველოს კიდევ უფრო მეტად ჭირდება, გამომდინარე იმ გეოპოლიტიკური მდებარეობიდან, სადაც ჩვენ ვიმყოფებით ინტერესების და რისკების გზაჯვარედინზე. შესაბამისად, ეს უნდა ყოფილიყო და დემოკრატიის დაცვა ნამდვილად არის ზეპარტიული ამოცანა. ნორმალურ შემთხვევაში ამას ოპოზიციას დაუჭერდა მხარს, მათ აქვთ ერთადერთი ინტერესი. მათ, რა თქმა უნდა, არც გამჭვირვალობა, არც ანგარიშვალდებულება არ ჭირდებათ. მათ აქვთ ერთადერთი ინტერესი, როგორმე დემოკრატიულ, არაერთ დემოკრატიულ არჩევნებში დამარცხების წაგების შემდეგ, როგორმე არჩევნების გვერდის ავლით, საარჩევნო ყუთის გვერდის ავლით, არჩევნების გაუქმებით, იზოლებით გაუქმებით და ძალადობრივ გაუქმებით სადონ ხელისუფლებაში დაბრუნება. სწორედ ამისთვის ჭირდებათ ეს პროტესტიც, რო გამოიყენონ. სწორედ ამიტომ მოუწოდებენ მეტ ახალგაზრდას, რომ ჩაერთოს პროტესტში, უკვე ცდილობენ სახელმწიფო ფუნქციების ბლოკირებასაც, რაც მიუღებელია, და მხოლოდ საქართველოს მტრების წისქვილზე ასხამს წყალს. მათ აქვთ ერთადერთი ამოცანა, როგორმე დესტაბილიზაციით და არეულობით გვერდი აუანონ დემოკრატიულ არჩევნებს, რომელშიც შედეგის მიღების არანაირი იმედი არ აქვთ. რა თქმა უნდა, ამას არ დაუშვებთ. ჩვენ განვაგრძობთ საქართველოს მშვიდობის, სტაბილურობის დაცვას, განვაგრძობთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის ზრდას და, რაც მთავარია, ქვეყანას უახლოეს შესაძლებელ დროში მოვამზადებთ ევროკავშირში გაწევრიანებისთვის. ეს იქნება სავარაუდოდ 2030 წელი. ჩვენ ისევ რუსთაველის გამზირი უნდა ჩავრთოთ. ახლა ანუკა ბუავა შემოგვერთდება პირდაპირ ეთერში. ანუკა, რა განცხადებებით გრძელდება პროტესტი? დიახ, რუსთაველის გამზირზე აქცია გრძელდება. როგორც ხედავთ, გამზირი ისევ გადაკეტილია. აქციის მონაწილეებს აქვთ დაკავებული დემონსტრანტებს ახლა გზის სავალი ნაწილიც. ეს დილის 12 საათის შემდეგ ასეთი მოცემულობა არის ფაქტობრივად გზის გადაკეტვასთან დაკავშირებით. ვამბობ, აქ მხოლოდ არიან აქციის მონაწილეები და არ იმყოფებიან სამართალდამცველები. მათ ცოტა ხნის წინ დატოვეს ტერიტორია და დისლოკაციის ადგილს დაუბრუნდა. უკვე დაიწყო რამდენიმე წუთის წინ სიტყვით გამოსვლები. აქ სცენა დაკავებული აქვთ დემონსტრანტებს, მათ შორის პოლიტიკოსებიც მიმართავენ აქ შეკრებულ ადამიანებს და ეუბნებიან იმას, რომ მათი მთავარი გეგმა არის ახლა ერთად დგომა იმისთვის, რომ ერთად მოხდეს, ერთად დააფიქსირონ თავიანთი და გამოხატონ თავიანთი მწვავე პროტესტი იმ კანონპროექტთან დაკავშირებით, რომელზეც დღეს კენჭისყრა გაიმართა საკანონმდებლო ორგანოში. ამბობენ, რომ პროტესტი უნდა იყოს მწვავე და ხანგრძლივი და ისინი მოუწოდებენ ერთმანეთს, რომ არ დაიშალონ და დარჩნენ აქ რუსთაველის გამზირზე. ახლაც ამ წუთებში ისმის მოწოდებები სცენიდან იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი უნდა დარჩნენ რუსთაველის გამზირზე. ერთთან თამაში ვერ შეაშინებენ ახალგაზრდობას, რომელიც არის გამზირი ავატარზე, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი სუპოტკასა მოკლულია, მაგრამ ჩვენ ჯილდად გავართ რუსთაველზე, ჯილდად გავართ პარლამენტის წინ. ძალიან დიდი მადლობა, მიყვარხართ ძალიან. ახლა ამ წუთებში რუსთაველზე არის სიტყვით გამოსვლები, თუმცა მანამდე აქ იყვნენ სამართალდამცველები გამოსვლები. ახლა მხოლოდ რუსთაველის გამზირი არის დაკავებული და გეტყვით იმასაც, რომ ჩიტაძისა და ჭიჭინაძის ქუჩები არის სრულად თავისუფალი. აქციის მონაწილეები მხოლოდ იყრიან თავს აქ მთავარ გამზირზე. რაც შეეხება მანამდე განვითარებულ მოვლენებს, მოკლედ რომ შევაჯამოთ, გეტყვით, რომ აქ პარლამენტთან პერიოდულად იძაბებოდა ხოლმე ვითარება გამომდინარე იქიდან, რომ აქტივისტებმა მას შემდეგ, რაც უკვე კანონპროექტი მიიღეს, აქ ისმოდა შეძახილები აქციის მონაწილეების მხრიდან და ასევე ისინი მოუწოდებდნენ, რომ უნდა დარჩენილიყვნენ ადგილზე. თუმცა
თავარი დაპირისპირება მოყვა საკანონმდებლო ორგანოზე ორგანოს შენობაზე კედლებზე გაკეთებულ წარწერას ერთ-ერთი დემონსტრანტის მხრიდან, რაზეც სამართალდამცველებმა მიიღეს შესაბამისი ზომები და მოხდა მისი დაკავება, ამ ერთი პირის დაკავება, რასაც აქ შეკრებილი ადამიანების პროტესტით მოყვა. პარლამენტის წინ განთავსებული რკინის ბარიკადი დააზიანეს და ერთ-ერთი რკინის ბარიკადი მოხსნეს აქციის მონაწილეებმა. ესეც იყო ერთ-ერთი მწვავე ეპიზოდი, თუ შეიძლება ასე ითქვას, რის შემდგომაც უკვე პოლიცია გადავიდა მოქმედებაზე და დაიწყო დაკავებები. რა შეეხება დაკავებულების რაოდენობას, მე ვერ დაგიზუსტებ, რამდენი ადამიანი არის დაკავებული ოფიციალურად. ჯერჯერობით ეს არის ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში უცნობი. რა შეეხება შემდგომ განვითარებულ პროცესებს, ჩვენ ნახეთ აქ ჭიჭინაძისა და ჩიტაძის ქუჩიდან ჩამოსული სამართალდამცველები, მათ შორის ისინი თავისუფლების მოედნიდანაც დაიძრნენ სპეცდანიშნულების რაზმთან ერთად, განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები, კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები და ასევე საპატრულო პოლიციის თანამშრომლები და ჩვენ ნახეთ აქ ასევე წყლის ჭავლის ავტომობილები. თუმცა საპოლიციო ღონისძიებები ამ მიმართულებით ამ მხრივ გამოყენებული არ ყოფილა. ჩვენ ნახეთ მალევე ისინი დაუბრუნდნენ ლოკაციის ადგილს. ბოლოს კიდევ ერთხელ აქ აქცია გრძელდება, აქციის მონაწილეები რჩებიან ადგილზე. თუმცა როგორი არის მათი გეგმა, როგორ გაგრძელდება დღეს პროტესტი, ეს ჯერჯერობით არ ვიცით. ჩვენ მუდმივად ვისმენთ ხოლმე განცხადებებს სცენიდან, თუმცა გეგმებს ოდნავ მოგვიანებით ამბობენ ხოლმე დემონსტრანტები. შესაბამისად ჩვენ ველოდებით, თუ როგორ განვითარდება აქ მოვლენები, გააჟღერებენ თუ არა სამოქმედო გეგმას, ან როგორ გაგრძელდება პროტესტი. ეს სავარაუდოდ ოდნავ მოგვიანებით გვეცოდინება მას შემდეგ, რაც უკვე სავარაუდოდ სცენიდან უკვეან ამის შესახებ. მადლობა ანუკა ბუავა, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩემო კოლეგა მახსენა დაკავებულები და შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადების შესაბამისად 13 პირია დაკავებული ადმინისტრაციული სამართალდამცველთა კოდექსით. მე აქ გეტყვით, რომ სულ რამდენიმე წუთში, დაახლოებით 10 წუთში, ჩვენ ველოდებით ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწე ჯიმ ობრაიანის განცხადებას, რომელიც გაკეთდება მედიისთვის. და ჩვენ რა თქმა უნდა ამ განცხადებას შემოგთავაზებთ პირდაპირ ეთერში. როგორც უკვე მოგახსენეთ, ამერიკელი მაღალჩინოსანი სულ რამდენიმე წუთში გამოჩნდება მედიის წინაშე და გააკეთებს განცხადებას. შესაბამისად მისი მხრიდან მოვისმენთ, რაზე ისაუბრა მან, როგორც ხელისუფლების უმაღლესი თანამდებობის პირებთან, ასევე ოპოზიციასა და არასამთავრობო სექტორთან. მე აქვე გეტყვით, რომ ჯიმ ობრაიანი გუშინ ჩამოვიდა საქართველოში, ვიზიტი დაიწყო პრემიერ-მინისტრთან. ვიზიტი დაიწყო პრემიერ-მინისტრთან შეხვედრით. 2:30-ს გაგრძელდა ირაკლი კობახიძესთან საუბარი, რის შემდეგაც ჩვენ პრემიერ-მინისტრის ადმინისტრაციისგან მოვისმინეთ, რომ იყო საკმაოდ გულწრფელი საუბარი. ესე წერა ამ ადმინისტრაციის მიერ გავრცელებულ ტექსტში. მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ 2:30-ში გაგრძელდა ეს შეხვედრა ევროპის და ევრაზიის საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწე. ასევე შეხვდა პრეზიდენტს, ეს იყო ბოლო შეხვედრა, და პრეზიდენტის ადმინისტრაციის ცნობით 1:30-ს გაგრძელდა, დათქმულზე გაცილებით მეტხანს გაგრძელდა ეს შეხვედრა. და ასევე ადმინისტრაციის ცნობით 1:30-იანი პირისპირ შეხვედრის გამო გაუქმდა პრეზიდენტის და ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწის გაფართოვებულ ფორმატში დელეგაციების თანხლებით დაგეგმილი შეხვედრა. საუბრის შინაარსზე პრეზიდენტის ადმინისტრაციას არაფერი დაუწერია. პრეზიდენტამდე შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსანი ოპოზიციასაც შეხვდა. იქამდე ჯიმ ობრაიანმა მესამე სექტორს მოუსმინა. შეხვედრების მონაწილეების თქმით, მთავარი განხილვის თემა იყო უცხოური გავლენის შესხებ კანონი და მათ ასევე განაცხადეს, რომ ამერიკა რჩება ქართველი ხალხის მხარდამჭერად. მე აქვე გეტყვით, რომ ამერიკელი მაღალჩინოსანი ასევე არის სანქციების კოორდინატორი და ბევრი ინფორმაცია გავრცელდა, მათ შორის გუშინ იყო ბევრი საუბარი იმაზე, თუ რა გზავნილებით ჩამოდიოდა ობრაიანი საქართველოში. დღის ბოლოს სანამ ვიზიტი დაიწყებოდა მოუსმინეთ პრემიერის განცხადებას. დღეს უკვე გაიმართა შეხვედრები, რაზეც პრემიერის შემთხვევაში ადმინისტრაციის მხრიდან მოუსმინეთ, რომ იყო საკმაოდ გულწრფელი საუბარი ორმხრივ ურთიერთობებზე.
ასევე განიხილეს ბოლო წლებში განვითარებული მოვლენები. პრეზიდენტის ადმინისტრაციის მხრიდან ხოდის მოუსმინეთ, რომ საათნახევარი გაგრძელდა ეს შეხვედრა და დეტალებზე უკვე არაფერი არ თქმულა. ამ შემთხვევაში ოპოზიციამ თქვა, რომ მთავარი განხილვის თემა, რა თქმა უნდა, ქვეყანაში განვითარებული პროცესები იყო და უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ. კანონი, რომელიც დღეს პარლამენტმა დაახლოებით დღის 4 საათისთვის მესამე საბოლოო მოსმენით მიიღო. ამ შემდეგ უკვე პროცედურები არის ის, რომ პარლამენტი პრეზიდენტს გაუგზავნის დამტკიცებულ კანონს, პრეზიდენტს კი აქვს დრო იმისთვის, რომ გამოიყენოს ან ვეტოს უფლება, ან ხელი მოაწეროს. მე როგორც უკვე გითხარით, ჩვენ ამერიკელი მაღალჩინოსნის განცხადებას ველოდებით და მოდით მოვისმინოთ კომენტარები, რომელიც მასთან შეხვედრების შემდეგ გაკეთდა. ჩვენ ცალსახა რა არ მოხდება. არ მოხდება ის, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ქართველი ხალხი მიატოვოს. ეს არ მოხდება. რა მოხდება, ამას ვნახავთ, თავადაც გააკეთებენ განცხადებას, მთელი არსენალი, რომელიც არსებობს საერთაშორისო ზეწოლის, დემოკრატიული ზემოქმედების, ბუნებრივია, რომ განხილვის განხილვაშია, როგორი გადაწყვეტილებები იქნება მიღებული და როდის, ამას ჩვენ ვნახავთ. უცნაური ამბავი მოხდა, შიგნით რო ვიყავი, დამირეკა ტელეფონმა აი ცნობილმა ზარმა და ეტყობა ეგონათ, რომ არავიღებდი, ჩავრთეხ მამაღალ მოსმენას და ყველა მოისმინა, რაც ხდებოდა. ნუ ხა თარგმანი უცნაური ხერხული იქნებოდა, მაგრამ ნუ ან კარგად მეხვდა ყველა. ისინი რა თქმა უნდა ყველა საკითხს განიხილავენ სანქციებიდან დაწყებული სხვა თემებით, რაზეც თვითონ გააკეთებენ განცხადებას და თვითონ იმოქმედებენ. ეს მათი სამოქმედოა. მთავარია ჩვენი სამოქმედო რა არის და ამაზეც იყოს საუბარი და ღიად ვიტყვი, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ალბათ სამოქმედო საკითხი, რაც გვაქვს აქეთ მხარეს ყველას, ეს არის გაერთიანება. მათ შორის არამხოლოდ ხალხის გაერთიანება, არამედ ოპოზიციის გაერთიანებას მნიშვნელოვანია და ურთიერთობებს არასდროს ქართულ ხალხთან არ გადახედავენ, გადახედავენ ბიძინა ივანიშვილთან და ქართულ ოსმებასთან. ძალიან კარგად იაზრებენ ჩვენი ქვეყნის პარტნიორები, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატები, ზუსტად იაზრებს დღეს ახლა ქვეყანაში რა ხდება, ზუსტად იციან რა ხალხის საფრთხის წინაშე დგას დღევანდელი პოლიტიკის გამო ქვეყანა და ქვეყნის მომავალი. ჩვენი ქვეყნის პარტნიორები, პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც არის ამ ქვეყნის სტრატეგიული ოფიციალური სტრატეგიული პარტნიორი, ნამდვილად არაპირებს ქართული ხალხის და საქართველოს მიტოვებას აი ამ რთულ დროს. მათი, რა თქმა უნდა, თავარი მისია არის, რომ ქვეყანაში არ იქნას მიღებული არადემოკრატიული კანონი, რომელიც დემოკრატიასთან ერთად ქვეყნის ევროპულ მომავალს უქმნის პირდაპირ საფრთხეს და მათი მხრიდან განცხადება იყო ის, რომ ისინი დგანან ქართული ხალხის გვერდით. რაც შეეხება, ასე თქვა, სხვადასხვა ზომებს, ისინი წინასწარ არამფერს ამბობენ, თქვენ კარგად იცით, მაგრამ ჩვენ არ უნდა გამოვიცხოთ არანაირი ზომის მიღება მათ წინააღმდეგ, რომლებიც ქართული ხალხის დემოკრატიულ მომავალს და ევროპულ მომავალს საფრთხეს უქმნიან. ყველაფერს განიხილავენ ისინი ქართული ხალხის დასახმარებლად. კონკრეტულად რა იქნება, ამას თავად იტყვიან. როგორც მოისმინეთ, ოპოზიციის მხრიდან არის მოლოდინი, რომ ამერიკის გზავნილი იქნება კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ. რა მოლოდინი აქვს ქართულ ოცნებას? დილიდან კეთდებოდა ამ თემაზე კომენტარები, რომელიც ახლა შეგვიძლია რომ მოისმინოთ. ქართველოს ხელისუფლება მზად არის მეგობრებთან საუბრისთვის და მზად იქნება მომავალშიც ყველა იმ თემაზე, რომელიც ჩვენი ქვეყნებს შორის სტრატეგიულ თანამშრომლობას და მეგობრებას ეხება. იქნება ეს პოლიტიკური თანამშრომლობის განმტკიცება, იქნება ეს ეკონომიკური თუ სავიზო საკითხების განხილვა. რეგიონში არის უსაფრთხოების ძალიან სერიოზული გამოწვევები. საქართველო არის დასავლეთის ერთ-ერთი ყველაზე საიმედო მოკავშირე რეგიონში, შესაბამისად ამ და სხვა საკითხებზე საუბრისთვის ჩვენ ყოველთვის მზად ვართ. ევროპაში, ევროპის შუაგულში სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება ბატონი ბიზანიშვილის სასარგებლოდ და ეს გადაწყვეტილება სამართალი უნდა აღსრულდეს. რაც შეეხება სპეკულაციებს და ამის დაკავშირებას ჩვენ სახელმწიფოსთან, საქართველოს ინტერესებთან, მინდა გითხრათ, რომ ბატონ ბიზანიშვილმა ამ წლების განმავლობაში დაამტკიცა ზუსტად საპირისპირო, რომ არანაირი ტოლობის ნიშნის დასმა არ შეიძლება სამშობლოსა და ფინანსებს შორის. ჩვენ არაერთხელ ვთქვით, რომ ბიზანიშვილმა თავის დროზე გადადო ყველაზე ძვირფასი ადამიანისთვის, სიცოცხლე, ოჯახი, საქართველოსთვის და საქართველოს სუვერენიტეტისთვის და ეხა სანქციები დამოკრება ამ ადამიანისთვის მინიმუმ რიმინის მონგრელია. რა თქმა უნდა, არავის არ სიამუნებს, მაგრამ საქართველოს სუვერენიტეტთან შედარებით ეს არაფერი არ არის და მით უმეტეს მისი მაგალითი გვაქვს ჩვენ და თითოეული ჩვენთაგანისთვის ეს სანქციები არის აბსოლუტურად არასერიოზული, იმიტომ რომ საუბარი დღეს გვაქვს საქართველოს სუვერენიტეტზე. დაწერონ დილით, წაიკითხონ საღამოს და მერე მშვიდად დაიძინონ.
გაგზავნილი ჩამოვიდა ჯიმ ობრაიენი, ამას გამოვისმენთ ჩვენ სულ რამდენიმე წუთში. ცხრის ნახევარზე დაანონსდა, რომ ამერიკელი მაღალჩინოსანი მედიისთვის გააკეთებდა განცხადებას. ეს არის საკმაოდ დატვირთული დღის და ვიზიტის შეჯამება, ორ საათ ნახევარი პრემიერ მინისტრთან, საათ ნახევარი პრეზიდენტთან, ამის გარდა შეხვედრა ოპოზიციასთან, არასამთავრობო სექტორთან. დილიდან დაიწყო ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწემ შეხვედრები თბილისში. პირველი შეხვედრა გაიმართა პრემიერ მინისტრთან, როგორც უკვე მოისმინეთ, და ორ საათ ნახევარს გაგრძელდა ეს მოლაპარაკება. მოგვიანებით უკვე ოპოზიციასა და არასამთავრობო სექტორთან გადაინაცვლა ამერიკელმა მაღალჩინოსანმა და ბოლო შეხვედრა გაიმართა სალომე ზურაბიშვილთან. ჩვენ პრეზიდენტის ადმინისტრაციისგან მოვისმინეთ, რომ ეს შეხვედრა დათქმულზე გაცილებით მეტ ხანს გაგრძელდა და საათ ნახევარი მიმდინარეობდა მოლაპარაკება.